მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია სალტე გადაცემით პოლიტიკის საათი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია პოლიტიკოსი, პარლამენტის ყოფილი წევრი და ასევე უფლებადამცველი დიმიტრი ლორთქიფანიძე. იმასთან ერთად ჩვენ დღეს ვისაუბრებთ პროცესებზე, მოვლენებზე, რომელიც საქართველოში ვითარდება. საქართველოს მეექვსე პრეზიდენტი არჩეულია, მეხუთე პრეზიდენტი ამბობს, რომ ის არის ლეგიტიმური და არაპირებს ორბელიანების სასახლის დატოვებას. მეოთხე პრეზიდენტი უჭერს მხარს მეხუთე პრეზიდენტს. მესამე პრეზიდენტი, რომელიც პატიმრობაშია, ამბობს, რომ სალომე ზურაბიშვილი არის კანონიერი პრეზიდენტი. მიხეილ ყაველაშვილი კი არის არალეგიტიმური პრეზიდენტი, არალეგიტიმური ხელისუფლების არალეგიტიმური პრეზიდენტი. ახლა ლეგიტიმაციის ნაწილს გავივლით სწორედ იმასთან ერთად და როგორ განვითარდება პროცესები, რა გადაწყვეტილებას მიიღებს სალომე ზურაბიშვილი, დატოვებს ნებაყოფლობით ორბელიანების სასახლეს, თუ ის შეეცდება, რომ ეს პროცესები გამოიყენოს სწორედ ვითარების დასაძაბად რადიკალიზაციისთვის, რაზეც საუბრობდა გიორგი გახარია, როდესაც მან თქვა, რომ პირველი ეტაპი აუცილებელია 20 იანვრამდე იყოს მიღწეული პირველი შედეგისთვის. დიმა, მოგესალმები, მადლობა ზუსტად სტუდიაში მოგზაურობისათვის. დიდი ხანია გადაცემის სტუმარი არ ყოფილიყარ. მინდა გადავიდეთ ჩვენ მქონდა ამაზე საუბარი, სანამ ეთერში შემოხვიდოდა, ჩვენ ვისაუბრეთ კიდევაც პრეზიდენტის არჩევებზე. არჩეულია მიხეილ ყაველაშვილი, ის არის საქართველოს მეექვსე პრეზიდენტი, ახალი წესდებით არის არჩეული, მაგრამ მოქმედი პრეზიდენტი, ჯერ კიდევ მოქმედი პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, რომელსაც 29-ში უკვე უფლებამოსილების ვადა ეწურება, ამბობს, რომ ის არის ლეგიტიმური პრეზიდენტი და იქნება იქ, სადაც არის და არაპირებს წასვლას ამ თანამდებობიდან. რა მოლოდინი გაქვთ, დიმა, როგორ შეიძლება ეხლა განვითარდეს ეს მოვლენები? ის ამბობს, დასავლეთი მხარს უჭერს სალომე ზურაბიშვილს და მას აღიქვამენ როგორც ლეგიტიმურ პრეზიდენტად და არა დაუშვათ მიხეილ ყაველაშვილს, რომელიც კანონის შესაბამისად არის არჩეული ამ შემთხვევაში და სხვა შორის ამერიკული კანონმდებლობით არის ის ხო არჩეული. დიახ. ამერიკული ტექნოლოგია. მოგესალმები, თამთა, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მინდა მივესალმო ჩვენს ერთგულ მაყურებელს. საქმე იმაში გახლავთ, რომ მიხეილ ყაველაშვილი არის არატიპიური პრეზიდენტი არატიპიურ გარემოში. ხო, აქამდე არსებული ჩვენ რაც ყოლია და რაც გვინახავს, იყო გარკვეულწილად ტიპიურ გარემოში. და ტიპიურში მე ვგულისხმობ ამ შემთხვევაში იმ პარადიგმაში არსებულ პოლიტიკურ პროცესს, რომელშიც ქვეყანა ვითარდებოდა და რომელსაც არ გააჩნდა არავითარი ალტერნატივა, იმიტომ რომ მაშინ სოფლიო იყო თავისი გეოპოლიტიკური მოწყობის თვალსაზრისით მრავალ ერთპოლარული, მონოპოლარული. ეხლა ჩვენ შევდივართ ახალ ციკლში სოფლიო საზოგადოების განვითარების და საერთაშორისო ურთიერთობათა სისტემაში ყალიბდება უკვე ახალი პოლუსი. აი ეს მტკივნეული ფაზა, გარდასვლის მტკივნეული ფაზა, რა თქმა უნდა, ჩვენნაირ ქვეყანას პირველ რიგში ეხება, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მცირე ზომის ქვეყანა ვართ, მცირე რაოდენობის მოსახლეობის, ბუნებრივია ყოველთვის განვიცდიდით გავლენას მსოფლიო ძირითადი აქტორებისგან და აქამდე ვითვლებოდით როგორც ჩრდილოატლანტიკური სივრცის განუყოფელი ნაწილი, ყოველ შემთხვევაში მისწრაფებების დონეზე. ამის თქმა მინდა. ხოლო რამდენად ვიყავით ამისი ნაწილი, ეს ძალიან კარგად ჩანს, რომ ჩვენ არ ვიყავით მისი ნაწილი, არამედ ბოლომდე ვრჩებოდით კოლონია მეტროპოლიის თვალში, რომელსაც გააჩნდა განსაკუთრებული გეოსტრატეგია ჩვენს რეგიონთან მიმართებით, რომელიც საერთოდ არ ითვალისწინებდა ჩვენს განვითარებაზე ზრუნვას. ეს ყველაფერი აისახებოდა იმ მმართველობის ფორმებზე, რომელიც ჩვენ ვიხილეთ, ხო? სააკაშვილის დროს იყო სუპერ საპრეზიდენტო რესპუბლიკა, შემდგომში ახალი ხელისუფლების ცვლილებას მოყვა უკვე სახელმწიფო პოლიტიკური მართვის ასე ვთქვათ, ცვლილებაც და ჩვენ გადავედით საპარლამენტო რესპუბლიკურ მოწყობაზე. საპარლამენტო რესპუბლიკური მოწყობა, სხვათა შორის მინდა გითხრა, რომ არის აქტუალური და ძალიან მნიშვნელოვანი იმითი, რომ არის ბაზა შემდგომი ახალი ტიპის მოწყობისა, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოების დიდ ნაწილში დადგებად, რომ აუცილებლად გამოუჩნდება ბევრი მხარდამჭერი. ისე როგორც დასავლეთ ევროპის ძალიან ბევრი სახელმწიფო არის კონსერვატიული, უпростоრად კონსტიტუციური მონარქიის მიმდევარი, ისე საქართველოსაც გააჩნია რა თქმა უნდა ამბიცია, პრეტენზია და კანონიერი უფლება აღიდგინოს მონარქია, რომელიც
გაუქმებული იყო სრულიად უკანონოდ 19 საუკუნის დასაწყისში. თუ აღვიდგინეთ შორის თქვენ მიხეილ ყაველაშვილის კანდიდატურა როდესაც წარადგინეს და რაღაცნაირად ეს დაუკავშირეთ ერთგვარად მონარქიული მმართველობის კი, ძალიან ირიბად შეიძლება ითქვას, რომ არასერიოზულად, მაგრამ ბევრმა სხვათა შორის ასე აღიქვა ეს თქვენი სტატუსი, იმით რომ შესაძლოა და სხვათა შორის არის კიდევაც ამაზე საუბარი, რომ საკონსტიტუციო მმართველობა ისე არის ჩვენი ამ ხელისუფლების პერიოდში აწყობილი, რომ ჩვენ მივდივართ, გვინდა არ გვინდა, სწორედ მონარქიული მმართველობისკენ. თქვენ მოურწმუნე ადამიანი ხართ და მე შეგახსენებთ მამა გაბრიელის წინასწარმეტყველება არის ამაზე, რომ საქართველოში მონარქიული მმართველობა აუცილებლად აღსდგება და ამაზე მიდის როგორც ჩანს საუბრები. დიახ, აი იმის თქმა მინდოდა დავასრულებ თქვენს ნებართვით, რომ ჩვენ დავკარგეთ ავტოკეფალია თავის დროზე, მაგრამ აღვიდგინეთ. ჩვენ დავკარგეთ სახელმწიფოებრიობა, მაგრამ აღვიდგინეთ და ჩვენ დავკარგეთ სამეფო კარი და ჯერ არ აღვიდგენი. ბევრი ფობიით ხდება ამას და რაღაცა ირაციონალური შიშებით, მაგრამ დამერწმუნეთ, არც დანიისთვის, არც ნორვეგიისთვის, არც ესპანეთისთვის, არც ბელგიისთვის, არც ჰოლანდიისთვის ეს არამხოლოდ პრობლემას არ წარმოადგენს საზოგადოებრივი ინფორმაციისა და სოციალურ ფენებს შორის ურთიერთობების კონტექსტში, არამედ ეს არის მათი სიამაყე და ჩვენ რატო არ შეგვიძლია ვიამაყოთ ჩვენი მონარქიით, ბაგრატონთა მონარქიით. ხო, რაც შეეხება ყაველაშვილთან დაკავშირებით, მაშინ ეს ჩემი ლირიული გადახვევა იყო იმასთან მიმართებით და სასიხარულოა, რომ პირველი ლედი არის ბაგრატიონი, ქალბატონი თამარ ბაგრატიონი. მე ვისურვებდი, რომ მაგალითად ქალბატონი თამარის სახელთან იყოს დაკავშირებული ჩვენი მეფეების თემურაზისა და ვახტანგის ნეშტის გადმოსვენება ასტრახანიდან. თქვენ იცით, რომ ბატონი როინ მეტრეველი უდგას ამ კომისიას სათავეში. ყველაფერი მომზადებულია აბსოლუტურად, იყო რაღაცა გარკვეული პრობლემები ტექნიკური რეგლამენტიდან გამომდინარე და სხვა შორის აი ძალიან სიმბოლური იქნებოდა, რომ ასეთი მოძრაობა დაწყებულიყო და მათ შორის პირველი ლედის პატრონაჟის ქვეშ. ახლა პრეზიდენტი ძალიან ესე ჭახეთ ჟღერს, ხო, პრეზიდენტი, რომელთანაც ბევრს გონია, რომ ასოცირებულია ხელისუფლების უბრალოდ ძალაუფლების ძალიან დიდი დოზა, მაგრამ ჩვენი კონსტიტუციის მიხედვით პრეზიდენტი, იგივე ქალბატონი სალომე, რომელსაც ხალხშორის დღეს ამოეწურა ვადა, 29 დეკემბერი არის ინაუგურაციის პერიოდი ვადა, ასე ვთქვათ, ახალი პრეზიდენტის და ამ შემთხვევაში ის შეწყდება მთლიანად, მაგრამ 2018 წლის 16 დეკემბერს იქნა არჩეული ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი, რომელიც მანამდე იყო თაწმიდის მაჟორიტარი დეპუტატი და იყო მხარდაჭერილი როგორც პარლამენტის წევრი და როგორც შემდგომში უკვე პრეზიდენტი ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდის მხრიდან. ეს მხარდაჭერა შემდგომში ძალიან მკაფიოდ გამოიხატა ქალბატონი სალომეს მხრიდან 2017 წელს, როდესაც ჩვენ ვიყავით, მეც გახდით მაშინ საკონსტიტუციო კომისიის წევრი და სადაც ქალბატონი სალომე ძალიან სერიოზულად აპროტესტებდა კონსტიტუციურ ჩანაწერს, რომელსაც ჩვენ დასავლეთი გვახვევდა თავს, რომ საქართველოს ცივილიზაციური არჩევანი არის ჩრდილოატლანტიკური სივრცე. აი ეს რაც ჩანაწერიც გაკეთდა 78 მუხლი, რაზედაც დღეს მიდის აპელირება, რომ ჩვენ დავიცავთ კონსტიტუციას და ჩვენ არ მივცემთ არავის უფლებას, რომ კონსტიტუცია გათელოს, ხო? ძირითადი მიტინგის ძირითადი ლაიტმოტივი სწორედ აი ამ ძირითად სლოგანს ეფუძნება ხოლმე, მაგრამ შეიძლება ბევრს არ ახსოვს, რომ სწორედ ქალბატონი სალომე იცავდა მრავალპოლარულობით, მრავალვექტორულობის შესაძლებლობას ქართულ საგარეო პოლიტიკაში და ამბობდა, რომ ევროპული დემოკრატიისთვის არ არის თვისობრივი, როდესაც ქვეყანას უზღუდავს შესაძლებლობა საგარეო პრიორიტეტთან დაკავშირებით დროის მოცემულ პერიოდში თავად აირჩიოს თუ სად უნდა იყოს. კი, დღეს ეს შეიძლება იყოს ევროკავშირისკენ მისწრაფება, მაგრამ ხვალ შეიძლება გახდეს სხვა ტიპის ურთიერთობა, იქნება ეს უბლოკო სტატუსი, იქნება ფაქტობრივი პოლიტიკური ნეიტრალიტეტი, თუ გნებავთ ერთიც და მეორეც ამ შემთხვევაში ხიდი გეოპოლიტიკურ ცენტრებს შორის. რაც ჩემის ღრმარწმენით არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ხელსაყრელი პოზიცია, რაც შეიძლება საქართველოს და მისმა მომავალმა ხელისუფლებამ გამოიყენოს. ჩვენი გეოგრაფიული ადგილი და ტერიტორიული მდებარეობა, ეს არის ცივილიზაციათა გზაჯვარედინზე ყოფნა, დასავლური ცივილიზაციისა და აღმოსავლური სიბრძნის გზაჯვარედინზე ყოფნა და საქართველოს გააჩნია შესაძლებლობა, რომ თავის ისტორიული ფუნქცია აღიდგინოს. იმიტომ ვამბობ, რომ როდესაც
გავს ეს სიტუაცია ხარ რაც ხდება, მიდიხარ ბაზარში ყიდულობ კარტოფილს, გაძლევენ საჩუქრად კიტრს და პამიდორს და შენ კიდე უყვირი და ეჩხუბები რომ რა თმან ძლევ ამ კიტრს და პამიდორს, თორსა მე კარტოფილის საყიდლად მოვედი. ანუ ევროკავშირზე უფრო მეტი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ ევროპას უფრო მეტად ვჭირდებით ჩვენ დღეს, ვიდრე ჩვენ ევროკავშირის ნებისმიერი სტატუსი. დაუკვირდით რატომ? იმიტომ რომ ის турბულენცია, რომელიც დღეს შეინიშნება, რა თავად ევროკავშირში Brexit-ი ავიღოთ. რატომ გავიდა ბრიტანეთი ევროკავშირიდან? რატომ არ არის მიმზიდველი ბრიტანეთისთვის ევროკავშირის ოჯახში ყოფნა? იმიტომ ხომ არა, რომ საერთო თამაშის წესები, რაც არის დაკავშირებული ევროკავშირში ყოფნის აუცილებელ პირობასთან, აბსოლუტურად მიუღებელი არის ბრიტანეთისთვის და თვლის ბრიტანეთი, რომ მისი სუვერენიტეტი ამ შემთხვევაში იზღუდება გარკვეულწილად. კი ბატონო, ჩვენ არ ვედრებით ამ შემთხვევაში ბრიტანეთს, მაგრამ ის, რაც ჩვენ ულტიმატუმის სახით მოვისმინეთ და რაც თქვენს პუბლიკაციაში აისახა 4G-ზე, ჩვენ გვქონდა ამასთან დაკავშირებით საუბარი, კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ საზოგადოებას. საერთოდ საზოგადოებას ხშირად უნდა შევახსენოთ ხოლმე რაღაცები, იმიტომ რომ საზოგადოებრივი მეხსიერება არის სამწუხაროდ მოკლე. ეს არის პოლიტიკური რაღაცა ესეთი თეზისი, რომელთანაც დაკავშირებით მთელი პოლიტიკოსები თანხმდებიან. ჩვენ აუცილებლად შევეხებით ამ თემას პრეზიდენტის თემით მინდა დიმიტრი თუ შეიძლება რომ შემოვიფარგლოთ, როგორ ფიქრობთ თქვენ, რას უნდა ველოდოთ 29-ში, რა გადაწყვეტილების მოლოდინში ვართ ხა ჩვენ, როდესაც სალომე ზურაბიშვილი ამბობს, რომ ის არის ლეგიტიმური პრეზიდენტი. ის არ აპირებს ორბელიანის სასახლედან გასვლას და მას ამაში მხარს უჭერს დასავლეთი. რა მოლოდინი გაქვთ თქვენ, როგორ განვითარდება პროცესები, მით უფრო არსებობს გიორგი გახარიას ძალიან ცნობილი განცხადება, რომ 20 იანვრამდე პირველი ეტაპი უნდა იყოს მიღწეული, არის რადიკალური ჯგუფები, რომლებიც ეტაპობრივად ცდილობენ პროცესების რადიკალიზაციას. რა მოლოდინი გაქვთ თქვენ? მე ვფიქრობ, რომ გახარიას განცხადებები ამ შემთხვევაში ხელისუფლების წისქვილზე უფრო ასხავს წყალს, იმიტომ რომ სრულ ალარმიზაციას აკეთებს საზოგადოებრივი ცნობიერების იმასთან დაკავშირებით, რომ არავითარი დროის დაკარგვის უფლება საზოგადოებას არ აქვს და ხელიდან არ უნდა გაგვექცეს სადავეები, რომ პროცესი არ მივიდეს რაღაც მაიდანის საწყისებამდე. თუმცა მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ მაიდანის ყველანაირი მცდელობა, რომელიც პოტენციურად გამოიწვევდა ამ ქვეყანაში მასობრივ დესტაბილიზაციას, არის ძირშივი აღკვეთილი და ამაში განსაკუთრებული როლი და ფუნქცია ეკისრება ჩვენ ძალოვან სტრუქტურებს. მე არ შემიძლია ამაზე ორი სიტყვა არ გითხრათ ამ კითხვაზე პასუხის გაცემამდე. დღეს რომ მსოფლიო ჩემპიონატი ტარდებოდეს თამთა მიტინგებისა და მანიფესტაციების რეგულაციების კუთხით, მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ძალოვანი სტრუქტურები აიღებდნენ ერთ-ერთ მოწინავე ადგილს მსოფლიოს მასშტაბით. იმიტომ რომ ჩვენ თბილისში განვითარებული მოვლენების ფონზე დავინახეთ, თუ შევადარებთ ყვითელი ჟილეტების, ან ქნებავთ დაიკავი უოლ-სტრიტის დარბევის ფაქტებს შეერთებულ შტატებში, ნიუ-იორკში, ან პარიზში, საფრანგეთის პოლიციისა და სპეცდანიშნულების რაზმების მიერ, როგორც მზედამთვარე ესეთი განსხვავებაა. როდესაც ძაღლები არ არის გამოყენებული, როდესაც რეზინის ტყვიები არ არის გამოყენებული ამ შემთხვევაში, იმ პირობითაც კი რომ ელენე ხოშტარიას მიერ ჩინეთში შეძენილი 23 ტონა პიროტექნიკა დაიხარჯა ერთ კვირაში თუ 8 დღეში, როდესაც 900 მმ-იან მილებშიც კი დებდნენ, ტენიდნენ და ასე კი დაუნდობლად ესროდნენ პოლიციას და სპეცდანიშნულების რაზმებს. ამაზე საპასუხო რეაქცია რეზინის ტყვიები არ ყოფილა. კი, იყო კაცრი, ასე ვთქვათ, ტონი გამოხატული დაკავებებში, რაღაც გარკვეული, ასე ვთქვათ, აღკვეთის მცდელობები ძლიერი ეს მძიმე ხელის გამოყენებით, მაგრამ იმაზე მეტი არ ყოფილა რა რესურსიც და რა შესაძლებლობებიც კანონით არის გათვალისწინებული. ამაში ყველანი ვთანხმდებით, რომ მომიტინგეების ეს მოწინავე, ასე ვთქვათ, რაზმები, რომლებიც წინასწარ გათვლილი გეგმებით მოქმედებდნენ და შემთხვევითი არ არის, რომ პოპოვიჩის თბილისში ვიზიტი, სერბეთის ოტპორის ტრენინგები თბილისში, მანამდე აკერმანის ტრენინგები და ლექციები ბაკურიანში და ასე შემდეგ ერთ-ერთში მოდის იმ სწავლებასთან, რომელიც პრაქტიკულად იქნება გამოყენებული. როგორ ფიქრობთ პროცესები ხელისუფლებამ გაეშვა ხელიდან გაუშვა? არ მგონია რომ გაეშვა. ანუ კონტროლზე ყავდა, უბრალოდ არ გამოიყენა, ასე ვთქვათ, სადამსჯელო სპეციალური ოპერაციები, მანამ სანამ არ დადგა ფაქტის წინაშე, თუმცა მანამდე ყველაფერს
როგორც ჩანს, კარგად აკონტროლებდა, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ უნიკალური ოპერაციებია ჩატარებული იმ კუთხით, რომ დღეს თბილისი არის სტაბილური ქალაქი, დღეს ქვეყანაში ყველა ინსტიტუცია მუშაობს აბსოლუტურად სტაბილურად და იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც განცხადებებს წერენ, თქვა საჯარო მოხელეები და მიდიან კონკრეტული დაკავებული პოზიციებიდან, მათ ადგილს ანაცვლებენ ახალი კადრები. ესეც ფაქტია. ანუ ერთგვარი თვითლუსტრაციის პროცესი მიდის. აი ჩვენ ხედავდით, რომ ნაციონალურ მოძრაობას იმ პირობებშიც კი, როდესაც ისინი ჰუმანიტარული სამართლის წინააღმდეგ დანაშაულს ჩადიოდნენ, 9 მილიონამდე ამორჩეველი იგი 2016 წელი რო ავიღოთ, აძლევდა მხარს. და ყველას გვიკვირდა, რომ იმარა სად არის ეს ხალხი? ვინ არის ეს ხალხი, რომლებიც მიუხედავად ასეთი მკაფიოდ ჩადენილი არაადამიანური დანაშაულისა, ამ პოლიტიკურ ძალას აძლევს ხმას? აი ბატონო, ვინ არის? თქვენი მეზობლები არიან, თქვენი ნათესავები არიან, თქვენი უახლოესი გარემოცვის წევრები არიან. დღეს აი აშკარად ხდება უკვე განყოფა ერთმანეთისგან საზოგადოების ფენების. მე ამას რა თქმა უნდა ნიშნის მოგებით კი არ ვსაუბრობ. ფაქტს ვაღვნიშნავ, თორე ეს ტრაგედია, როდესაც პოლარიზაცია არის უშუალოდ საზოგადოებაში, მაგრამ მეორეს მხრივ ყველას დაერქვა თავის სახელი. აქამდე ჩვენ არ ვიცოდით, ვის რა სახელი ერქვა. ანუ მიუშვა ეს დინებაზე. რა თქმა უნდა, მიუშვა დინებაზე, ეს ყველაფერი ილუსტრირების ფონზე უკვე კაფკაფიოდ გამოიკვეთა. კონსტიტუციური წესრიგის წინააღმდეგ დანაშაული არ დაუშვა, ყველა დანაშაულს დაარქვა თავისი სახელი, აღკვეთა და უთხრა: თქვენი შემდგომი მცდელობა გააგრძელოთ ამ სტილში და აიმსგავსება მცდელობას კაცისა, რომელიც კედელს ურტყავს თავს. და რამდენიც არ უნდა უხეთქნოს ადამიანმა საკუთარი თავი კედელს, საბოლოო ჯამში კედელს ვერაფერს ვერ დააკრებს. იმიტომ რომ ქართულ სახელმწიფოს დღეს აქვს ძალიან სწორად ჩამოყალიბებული კურსი და გეზი აღებული. და ის რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ევროკავშირს და ევროპის კონტინენტს მეტად ვჭირდებით, ვიდრე ევროკავშირის ნებისმიერი სტატუსი ჩვენ დღეს ვჭირდება, ეს ძალიან მკაფიოდ გამოიკვეთა ევროპარლამენტის რეზოლუციაშიც. სანამ ამ რეზოლუციაზე ვისაუბრებთ, თქვენ კითხვას რომ პასუხი გავცეთ, რა მოლოდინები გვაქვს 29 დეკემბერს. 29 დეკემბერი ეს არის მიხეილ ყაველაშვილის ინაუგურაციის დღე, რომლის დასრულებისთანავე ის უნდა შევიდეს მისთვის განკუთვნილ პრეზიდენტის სასახლეში. თუმცა მანამდე სპეციალურმა სამსახურმა უნდა ჩაიბაროს პრეზიდენტის სასახლეში. უნდა ჩაიბაროს, რა თქმა უნდა, სპეციალურმა სამსახურმა და ყაველაშვილი უნდა შევიდეს და დაიკავოს თავისი სამუშაო ადგილი. წინასწარი მონაცემები ჩვენ ხედავთ და რასა იუნკნევიჩიანის ჩამოსვლის მომენტშიც გაჟღერდა ეს თუ გახსოვთ, სალომე ზურაბიშვილმა მოუწოდა ევროპარლამენტში საქართველოს საკითხთან დაკავშირებულ მთავარ მომხსენებელ სპიკერს, ქალბატონ რასას, რომ იმეც ვიტოვებო, რომ ევროკავშირი და ევროპარლამენტი ჯეროვან ყურადღებას დაუთმობს საქართველოს გადამწყვეტ დღეს, იმიტომ რომ ჩვენ ლეგიტიმურად არ ვთვლით პარლამენტს, ჩვენ არ ვაპირებთ, რომ დავტოვოთ ესე იგი საპრეზიდენტო ინსტიტუცია სალომე ზურაბიშვილის გარეშე და გთხოვთ თანადგომას. მე არც ის გამიკვირდება თამთა, რომ 29-მდე იქ რაღაც ესეთი თავდაცვითი ღონისძიება ჩაატარონ და შევიდნენ სწორედ ევროპარლამენტარები ვიოლა ფონ კრამონის მსგავსი ახალი პარლამენტარები, რომლებიც შეეცდებიან, რომ თავისი ავტორიტეტი და სტატუსი გამოიყენონ უფრო მეტი რეზონანსისთვის, მსოფლიო რეზონანსისთვის, რომ სალომე ზურაბიშვილს არსად არ უშვებს ევროკავშირი, იმიტომ რომ ის მას თვლის ერთადერთ ლეგიტიმურ ინსტიტუციად და მის წარმომადგენლად, როგორც პრეზიდენტს. რა თქმა უნდა, ეს იქნება, კვინტესენცია საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ განხორციელებული დემარშისა, რომლის ნიშნები უკვე შეინიშნება, ხედავთ რომ აი თეორიულად ეს გზა რო განვიხილოთ, დიმა, ასეთ შემთხვევაში, დიმიტრი, ასეთ შემთხვევაში რა ხდება? სად მივდივართ უკვე, იმიტომ რომ მოდით თქვენი კოლეგები, თქვენ ყოველსაუბრობთ, რომ ხელისუფლება აკონტროლებს სიტუაციას, მაგრამ ორბელიანების სასახლეში ვიხილეთ, რომ სალომე ზურაბიშვილთან ერთად გამაგრდა კონკრეტული ევროპარლამენტის წევრები, მათ შორის ხარდამჭერები ალბათ ეს ადამიანები, რომლებიც აპროტესტებენ დღეს იმას, რომ საქართველოს მოარი თქვა თითქოს ევროკავშირთან ურთიერთობაზე. ასეთ შემთხვევაში როგორ განვითარდება პროცესები? მოვლენების როგორი სცენარით გან? კი, მესმის თქვენი შეკითხვა, ალბათ მიენიჭება შესაბამის კვალიფიკაცია, რაც არის გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის კონსტიტუციური წესრიგის წინააღმდეგ მიმართული დანაშაულით გათვალისწინებული თავისა.
და არ არის გამორიცხული, რომ თუ ქალბატონი სალომე გამოიჩენს თავს და ამ მიმართულებით იქნება მთავარი აქტივისტი და მთავარი ლიდერი მოქმედებისა, რომელიც მოუწოდებს დაუმორჩილებლობისკენ და არ დატოვებს პრეზიდენტის სასახლეს და ამას მოყვება გარკვეული ძალოვანი, ასე ვთქვათ, დაპირისპირება და დაპირისპირების შედეგად გამოვლინდება კიდევ ახალი ტიპის დანაშაულობანი მათი მხრიდან, ვინც უკანონოდ შევა, თქვათ, პრეზიდენტის სასახლეში და შეეცდება, რომ გაამაგროს ეს სასახლე, მე არ გამოვრიცხავ, რომ მასობრივი დაკავებები მოხდეს და სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიეცეს თავად სალომე ზურაბიშვილი. მე ამას არ გამოვრიცხავ, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის უკანასკნელი შესაძლებლობა მათი, რომ რაც შეიძლება გაიხანგრძლივონ, ასე ვთქვათ, რუპორირების უნარი და შესაძლებლობა დასავლეთის თვალში, რომელიც ამას შემდგომში კარგ ასე ვთქვათ, კონვერტაციას უკეთებს და ყიდის შემდგომში საზოგადოებებში, ყიდის მსოფლიო თან ასე ვთქვათ, სახელმწიფო ინსტიტუტებში იმისთვის, რომ მათ რაც შეიძლება მკაცრი პოლიტიკის ენა გამოიყენონ საქართველოსთან მიმართებით. რასაც ვერ ვიტყვით, უკვე ვერ ვიტყვით უნგრეთის ხელისუფლებაზე და ბატონ ორბანზე, რომელიც მზად არის, რომ შუამდგომლობა გაგვიწიოს ტრამპთან ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოს რეალური სუვერენიტეტის დაცვის ახალ საკითხებს შეეხება, იმ ახალ ნიშნულებს შეეხება, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ შეგვეძლება დღეს ვისაუბროთ. იმიტომ რომ 28 ნოემბერი თამთა ეს არის სწორედ ის დღე, როდესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა განახორციელა უმნიშვნელოვანესი პოლიტიკური აქტი, რომელსაც გააჩნია გეოპოლიტიკური განზომილება. გეოპოლიტიკური განზომილება არა იმიტომ, რომ ჩვენ რაღაცა ნავი შემოვატრიალეთ სხვა მიმართულებით, არა, ჩვენ უბრალოდ ავწიეთ ჩვენი სუვერენიტეტის ხარისხი ძალიან მაღალ დონეზე და თქვით, რომ ნურას უკაცრავად. ამ ქვეყანას გააჩნია 3000 წლოვანი სახელმწიფოებრივი ცხოვრების არსებობის ისტორია, გააჩნია 2000 წლოვანი ქრისტიანული კულტურა, რომელიც ასახულია მის კონსტიტუციაში და ნურას უკაცრავად. ჩვენ ფეხქვეშ ვერავინ ვერ გაგვიგებს, ასე ვთქვათ, და ვერავინ შეეცდება, რომ რაღაცა ნეოკოლონიალისტური მიდგომების შედეგად შეეცადოს დაიმორჩილოს საქართველოს სახელმწიფო. ალბათ თავად განსაჯეთ. მაშინ, როდესაც ქვეყანა მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ბაზა. საკანონმდებლო ბაზა, რომელიც უკავშირდება LGBT პროპაგანდის აკრძალვას ერთხელ და სამუდამოდ. 19 კანონში შედის ცვლილება და 100-მდე კანონქვემდებარე ნორმატიული აქტი უნდა გამოიცეს იმისთვის, რომ ეს მექანიზმი მოვიდეს სრულ შესაბამისობაში კანონთან. კანონი, რომელიც ამოქმედდა უკვე ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ 1 დეკემბრიდან. და ამ კანონის გაწევა სითხოვს დღესაც ამ კანონის გაწევა არის ულტიმატუმში არსებული 3 საკითხიდან ერთ-ერთი და უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი. ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ თქვენ უნდა გაიწვიოთ კანონი გამჭვირვალობის შესახებ, ცხოვრ დაფინანსების გამჭვირვალობის შესახებ, თქვენ უნდა გაიწვიოთ კანონი ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ, რაც არის ანტი-LGBT პროპაგანდა, ასე ვთქვათ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი მონოპოლარია მთლიანად ქართული საზოგადოებისთვის და თქვენ და გაათავისუფლოთ მიხეილ სააკაშვილი. იმიტომ რომ იციან, რომ პრეზიდენტის შეწყალება ვერ შველის სააკაშვილის თავისუფლებაში ყოფნას გამომდინარე მრავალრიცხოვანი სისხლის სამართლის საქმეებიდან, ამის მიუხედავად მაინც რომელთა გარშემო დგება ახალი საპროცესო იძულების ღონისძიებები, ანუ აღკვეთი ღონისძიება მეორე საქმეზეც არის პატიმრობა. და სალომე ზურაბიშვილის შეწყალება სააკაშვილს არ შველის. ამიტომ გადავიდნენ პირდაპირ ულტიმატუმებზე, ანუ მძევლად აყავთ ქართული სახელმწიფო საკუთარი პოლიტიკური მიზნების აღსასრულებლად. როგორ შევძლებთ? ამას დაარქვა კობახიძემ, ამას უწოდა კობახიძემ სპეკულაცია საქართველოს წინააღმდეგ და თქვა, გამომდინარე იქიდან და ის კონსტიტუციონალისტი არ დაგავიწყდით და ამ შემთხვევაში ის არ ცდება, ის შვეიცარიული საათის მექანიზმივით სწორად აფასებს თითოეული, ასე ვთქვათ, კომპონენტის მოქმედების მნიშვნელობას. ევროკავშირთან ურთიერთობის კუთხით. ის ამბობს, რომ პროცესი, როდესაც იხსნება ევროკავშირთან ინტეგრირების მოლაპარაკებისა, ის სრულდება მაქსიმუმ 2 წელიწადში. არა უგვიანეს 2 წელიწადში. მარტივად ახსნა ესე. ძალიან მარტივად ახსნა. 2024-ში, როცა ევროკავშირის პარლამენტის ზოგიერთი პოლიტიკოსი თავისუფლებას აძლევს, რომ სპეკულირებას მიმართოს საქართველოსთან მიმართებით, იმისთვის, რომ ამ სპეკულირებას წერტილი დაესვას და ამან არ იქონიოს ნეგატიური გავლენა ქართული საზოგადოების ასე ვთქვათ, მშვიდობიან ცხოვრებაზე, ამიტომ დღეს ამას წერტილი ესმება 2028 წლამდე. ხოლო 2028 წლამდე ყველა ის საშინაო დავალება, რომელიც საკანონმდებლო ბაზაზე
უკვე ასე ვთქვათ, ასახულია საქართველოს და შეასრულოს საკუთარი სუვერენიტეტის დასაცავად. რა არის ამაში გაუგებარი? მათთვის, ევროკავშირისთვის. თითქოს არაფერი. მაგრამ მათთვის ეს არის წითელი ხაზი. ესენი ამბობენ, არ გინდათ ულტიმატუმის პირობების შესრულება, მიიღებთ გეი რევოლუციას. ეს შემთხვევით არ დავდეთ ჩემს Facebook რესურსზე ის ინგლისურენოვანი პლაკატები, რომელშიც პირდაპირ არის, ამას ვერ ბედავდნენ სხვათა შორის და გუშინ წინ გაბედეს პირველად, როდესაც გამოიტანეს პლაკატი, რომელზეც წერია, რომ ჩვენ ვეწინააღმდეგებით ანტი-LGBT კანონმდებლობას. ძირს საპატრიარქო და ჩამოგდებული არის ჯვარი ტაძრის გუმბათიდან. აი ეს არის გამოსახული ჩემს ასე ვთქვათ Facebook გვერდზე ასახულ იმ პლაკატებზე, რომელიც გამოიტანეს გეი პერვერტებმა თბილისი პრაიდმა და ასე შემდეგ. ან თბილისი პრაიდის მიერ ასე ვთქვათ მიღებულ მონაწილეობას გვერდი როგორ უნდა დაუმშვენოს წესიერმა, პატიოსანმა და თავმოყარი ადამიანმა. ეს მართლა ძალიან მაინტერესებს და ეს ძალიან მადარდებს. შუაშორის ეს საკითხი. იმიტომ რომ რაც არ უნდა არგუმენტები გააჩნდეს ვინმეს, ხო? როდესაც შენ ღიად ხედავ და ჩანს, რომ მართლა 30 წლის განმავლობაში რაზეც თავარი პრეტენზია ჰქონდა, რომ ანტიდისკრიმინაციული კანონი, ხო, 2014-ში მიღებული და 99 წლიდან ვართ ევროპის საბჭოს წევრი ქვეყანა. და უკვე იქიდან მოდის ის ვალდებულებები, რომლებიც LGBT, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული თემის უფლებების დაცვას გულისხმობს. და ჩვენ საზოგადოების ერთი დიდი ნაწილი ამას ყოველთვის ვეწინააღმდეგებოდით და ვამბობდით, რომ თუ ევროკავშირი არის კულტურათა დიალოგი, საქართველოს კულტურული თავისებურებიდან გამომდინარე, კეთილინებეთ და დიალოგში შემოდით ქვეყანასთან, რომელიც არ დაუშვებს LGBT დიქტატურას თავის მიწაზე. ეს არ იყო ჩვენთვის, ასე ვთქვათ, გასაგები, მე არასოდეს მომისმენია, სხვა შორის ამასთან დაკავშირებით. იგივე შტეფან ფულეს განცხადება, რომელიც აქ იყო ჩამოსული და პატრიარქს ეახლა და ამტკიცებდა, რომ ანტიდისკრიმინაციული კანონი არავითარ შემთხვევაში არ შევახავს თქვენი კონსერვატული საზოგადოების უფლებებს და სამაგიეროდ ცუცოტა ხანში მოათხოვნინეს უჩან ანუაშვილს ტრანსგენდერთათვის სქესის შეცვლის ოპერაციების საკანონმდებლო ბაზის მოთხოვნა იყო ერთი მოთხოვნა, ხოლო მეორე პარტნიორული ურთიერთობების შექმნა, სანამ შეიქმნებოდა, ასე ვთქვათ, გეი ქორწინებებთან დაკავშირებული. მოდი გავაკონკრეტოთ, რას ნიშნავს მოათხოვნინეს უჩან ანუაშვილს? საუბარი არის ყოფილ სახალხო დამცველზე. ყოფილ სახალხო დამცველზე, კი ბატონო. ყოფილი სახალხო დამცველი უჩან ანუაშვილი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც მოითხოვა სწორედ ტრანსგენდერთათვის სქესის შეცვლის ოპერაციების საკანონმდებლო ბაზის შექმნა. და ეს ყველაფერი გამომდინარეობდა იმ მოთხოვნებიდან, რომელსაც რასიზმისა და შეუწყნარებლობის საკითხებზე მომუშავე ევროპული კომისია ჩვენგან ითხოვდა. 2015 წლის 5 მარტს მათ მიმართეს საქართველოს მთავრობას კატეგორიული მოთხოვნით, რომ გაეზარდათ მიმართვიანობა სასამართლოებში ანტიდისკრიმინაციული კანონის დარღვევასთან დაკავშირებით, ამისთვის საჭირო იყო, რომ მთავრობას ზომები მიეღო ეკლესიის წინააღმდეგ და მათ ერთ-ერთ მაგალითად მოყვანილი ყავდათ ჩვენი უწმინდესი უნეტარესიც ილია მეორის ამბიონზე ნაკადაგარი გარკვეული პოზიციები, რომელიც სახარების ქადაგებას უკავშირდებოდა და თვლიდნენ ისინი, რომ ეს იყო სიძულვილი ენის გამოყენება. მათ შორის ინვიტრო განაყოფიერებასთან დაკავშირებით ეკლესიის პოზიცია არ არის მარტო ქართული სამღვდელოების პოზიციაზე, არა, მთლიანად უნიტარულად მართლმადიდებელი ეკლესიის დამოკიდებულება ბევრ ისეთ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც სულიერ პრიზმაში ითხოვს კრიტიკას. აი ეს იყო მათთვის შეფასებული, მათ მიერ შეფასებული როგორც სიძულვილის ენის კულტივირება და ამაზე იყო მკაცრი მოთხოვნები საქართველოს მთავრობის მიმართ. ძალიან ბევრი რამ გადავიარეთ, ძალიან ბევრი რამ გამოვიარეთ. ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იყო ძალიან მძიმე გადასატანი ქართული საზოგადოებისთვის, მაგრამ დღეს, როდესაც ანტი-LGBT პროპაგანდის მთელი საკანონმდებლო ბაზა მივიღეთ, ამის უკან გათხოვა. მე პირველად აი გეტყვით თამთარეთ, ყოველგვარი პათეტიკის გარეშე გეტყვით. თუ კი ჩემი ქუჩაში გამოსვლა ამ საქმეს უშველის, მე აუცილებლად გამოვალ ქუჩაში. ოღონდ მე არ დავხუჭავ თვალს იმ საკითხთან დაკავშირებით, თუ კი ვინმე აპირებს, რომ ზნეობრივ კომპრომისზე წავიდეს და ეს კანონი უკან გაიწვიოს. ან რაღაცა პრინციპიდან გამომდინარე თქვას, რომ ხო, დროებით ვაჩერებ ამ კანონის მოქმედებას. ეს არის ყოვლად დაუშვებელი. მე არ მგონია ამ გადაწყვეტილება ხელისუფლება. და დღეს რომ ჩვენ პლებისციტი ჩავატაროთ ქართულ საზოგადოებაში და ვთქვათ და ვკითხოთ მას, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ამ კანონის მოქმედების დაცვა დროსა და სივრცეში, დარწმუნებული ვარ, რომ 17 მაისის ეფექტს მივიღებთ.
1,200,000 ადამიანი გამოვა შეიძლება მეტიც, უკვე შეიძლება მეტი რაც შეიძლება მეტიც და ამათ რა გონიათ ამ პერვერტებს რომ ესე იგი ჩვენ ჩუმად რო ვართ და ხმას არ ვიღებთ და ვადევნებთ ამას ყველაფერს გარედან და მინდობილი გვაქვს ეს და დელეგირებული გვაქვს ეს ყველაფერი ძალოვან კვანძზე ასე ვთქვათ შინაგან საქმეთა სამინისტროზე ჩვენ არ ვაპირებთ რომ ხმა ამოვიყოთ ამასთან მიმართებით ჩვენ უბრალოდ არ გვინდა რომ სამოქალაქო დაპირისპირების ინსცენირება მოხდეს ბუნებრივი თორე ნაზვისხის ანთებაზე ნამდვილად მოვიდოდა საზოგადოება და მზადაც იყო ძალიან ბევრი მოვიდა და ძალიან ბევრი გზაში რამოდენიმე ლოკაციიდან აპირებდნენ მდებარეობიდან აპირებდნენ რომ დაძრულიყვნენ მაგრამ ყველა საღათ მოაზროვნე აერი და რას პროვოკაციას აერი და იმ მზაობას, ასე ვთქვათ, გარკვეული ჯგუფების მხრიდან, რომლებიც მზად იყვნენ, რომ დაუყოვნებლივ გამოეწვიათ პროვოცირება. ეს საღად მოაზროვნე ხელისუფლების გადაწყვეტილება ვნახეთ ჩვენ. აი ეს კუბო რომ დაიცვა ელემენტარულად. აი ეს კითხვა აუცილებლად მინდა დიმა დააგისვათ, იმიტომ თქვენ დააგისვათ, ჩვენ მქონდა ამაზე საუბარი და რა ხდება რუსთაველის გამზირზე? აი ეს რაღაცა სცენები, რასაც ვუყურებთ, კუბოს დაწვა მაცხოვრის გამოსახულები და ეს კუბოს შეგნებულად იყო შერჩეული და ჩინეთიდან იყო შესყიდული თუც განმარტებები რატომ გაკეთდა მაინც აქცენტი ჩინეთზე და აქ არის საუბარი იმაზე რომ ეს უფრო $200 არის თუ აუცილებლად ამაში გადახდილი. მაშინ როდესაც საქართველოში თითქმის ყოველ ფეხის ნაბიჯზე არის დამგზალავი ბიურო, გაცილებით იაფად შეიძლებოდა დაუშვათ თუ რაღაცა ამ კუბოს ჰქონდა ერთგვარი დატვირთვა მის ყიდვას. მაგრამ კუბომდე იყო კიდევ სხვა მოვლენები. მოდი ასე დავიწყოთ ჩვენ ამაზე გქონდა კიდევაც ბორჯიში საუბარი და ჩვენ მისაუბრეთ ამისთვის მადლობა, მაგრამ მინდა რომ მაყურებლისთვისაც გავმარტოთ. ამ კუბოს დაწვის ცერემონიას წინ უსწრებდა კიდე სხვა პროცესები. მაგალითად ის რომ ევროკავშირის და არ მომერიდება ამ კითხვის დასმის არასოდეს და ყოველთვის გავდავსავ ამ კითხვას ევროკავშირის და შეერთებული შტატების დროშების გვერდით აფრიელ და LGBT-ს დროშა რუსთაველზე. მოხდა ის რომ ჩვენ ნახეთ სცენარი ლესბოსელი ადამიანების ესე ვთქვათ მე არ ვიცი თქვენ ნახეთ თუ არა ეს რუსთაველზე. შემდეგ იყო ჰომოსექსუალების ურთიერთობის გამსახველი ესე ვთქვათ ფაქტი ვიხილეთ. მერე იყო მოწოდებები იგივე მსახიობების მხრიდან, ანუ ელიტას, ვისაც ესე ვთქვათ ეძახიან ეს ადამიანები, განცხადებები სად არის საპატრიარქო. მაშინ როდესაც საპატრიარქოს არაერთი განცხადებაა გაკეთებული. ძალიან მკაცრი განცხადება გააკეთა მამა ანდრია ჯაღვაიძემ, რომელიც არის პრესამსახური ხო საპატრიარქოსი. ძალიან ბევრი ქადაგებები მოვისმინეთ ამბიონიდან, ვისაც უნდა მოსვენა, გაიგებს ამას. ვინც დადის ტაძრებში, ალბათ მოისმენთ ამას. ვინც არ დადის ის თავისთავად ამას ვერ გაიგებს. შემდეგ მოხდა სწორედ კუბოს ფაქტი. ამის შემდეგ მოხდა ის, რომ მამა შალვას მეუვარდნენ ეკლესიაში და ისევ დაიწყო მოწოდებები რა, რომ უნდა გამოიყვანონ სასულიერო პირები, უნდა გახადონ ეს ვანაფურა, უნდა გაკრიჭონ, უნდა დააპატიმრონ. შემდეგ ნახეთ კიდე რაღაცა სცენა რუსთაველზე, როდესაც რაღაც ვედრო იყო რამოდენიმე და ქალბატონი რაღაც სცენარს ატარებდა იქ რაღაც არც ვიცი ეს რა არის და რაც ყველაზე მთავარია ამის ყველაფრის ბურთი არის ცეცხლი. რა არის დიმა, რა ჯგუფი დგას იქ საერთოდ? დავით კუხალაშვილს იცნობთ თქვენ, ის ამბობს რომ ერთგვარად ჩემი სამსახურეობრივი შემხებლობიდან გამომდინარე შემიძლია გავაკეთო დასკვნა, რომ ერთგვარი სატანისტური მოძრაობები არის შეკრებილი დღეს რუსთაველზე. ის რაც ვერ გააკეთა LGBT-მ საქართველოში, პრაიდი ამის ერთგვარი სცენარი ხდება დღეს, ესე ვთქვათ, რუსთაველზე? კი, რა თქმა უნდა. ეს არის ფოკუს ჯგუფები, რომლებიც არის დაფინანსებული. საერთოდ რევოლუციებს ახდენს 1%, როდესაც უმრავლესობას ძინავს და უმრავლესობა ინერტულია. აი ეს ვერ გათვალეს მათ. ის 1% დაფინანსებული ფრანკლინის კლუბის მაგვარი არის 14 ორგანიზაცია. და ეს ღამის კლუბებიც კი, აი ნაჯა ორაშვილის ღამის კლუბი ბასიანი, ასევე არის ნეოლიბერალური პლატფორმა პოლიტიკური მოძრაობისთვის, რომლის მიზანი იყო პერვერტი ახალგაზრდების გაერთიანება შემდგომი მიზნებისთვის. და წინსწრებით გამოიყენეს კიდევაც, გახსოვთ თქვენ, გახარიას ბოდიშის მოხდა რომ მოუწია შემდგომში მათ წინაშე თელ საზოგადოებას რომ დედას აგინებდნენ. ეხლა ეს თეფშების ტრიალი, ტაროს კარტის ეპიზოდები, მამათმავლების პერვერტული
გამოხდომები და ამისი ყველაფრის ასახვა ეპიზოდებში, რომელიც საბოლოოდ იმ კალეიდოსკოპს ქმნის, რაც ღირებულებით სისტემაში აქცევს მთელ აი ამ მონაწილეთა ჯგუფს. ეს არის კარგად ორგანიზებული აქცია, ასე ვთქვათ, აქტი, შეიძლება ასე ითქვას, რომელმაც პრინციპით მსგავს მიიზიდავს და მსგავსის თანა განსხრებისო, ასე იგი, ახდენს ღირებულებათა დემონსტრირებას. იმ თავარი, ასე ვთქვათ, ღირებულების წინააღმდეგ, რასაც ეყრდნობა ეს ჩვენი ძირითადი საზოგადოება. აბა კუბოს რომ შეუკვეთავ ჩინეთში, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ გამოსახულება გინდა მაცხოვრის გამოიყენო შემდგომი პროვოკაციისთვის. ამას ჰქონდა მაპროვოცირებელი ეფექტი. ამას უნდა გამოეწვია პროვოცირება. პირველ რიგში ეს დანიშნულება ჰქონდა, თორემ მანამდე რომ ვუდუს შამანური იმითი მეთოდებით ის დაჭხლიტეს, რა ქვია, ფიტული და შემდგომში ჩაასვენეს და ეს რიტუალურად დააწვეს და ასე შემდეგ. ეს თითქოს მათ რომ მკითხო გამოხატვის თავისუფლების, ასე ვთქვათ, მათთვის მონიჭებულ უფლებას, კონსტიტუციით მონიჭებულ უფლებას არ ცდება. მაგრამ სინამდვილეში არა. მსგავსად ანანია ჯაფარიძის მიერ დაწყებული პროვოკაციებისა, როდესაც მან პრეზერვატივების წარმოება დაიწყო და მასზე წმინდანების გამოსახულებები განახორციელა, ვითომც იმ ტესტისთვის თუ რამდენად ტოლერანტულია ქართული საზოგადოება წმინდანების შეურაცხყოფის მიმართ, რამდენად გამომხატველია თავისი პროტესტის, ანალოგიური იყო მსგავსი რამ, იმიტომ რომ ამას რაღაც მე მგონი ჩვენს დაუშვით ხო საზოგადოებამ შეცდომა, როდესაც ეს გავატარეთ, თუნდაც აი ის არ ვიცი, იცით, მაგალითად მე და ჩემმა მეგობრებმა სარჩელით მივმართეთ მაშინ თბილისის საქალაქო სასამართლოს და მოვიგეთ სასამართლო ანანია ჯაფარიძისა და ბატონი გიორგი მშვენიერაძის მისი ადვოკატის წინააღმდეგ. სხვა საკითხია რომ მათ შემდგომში გაასაჩივრეს ეს სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოში, მაგრამ მაშინ სასამართლომ ისინი დააჯარიმა. შეიძლება არც არაფერი, არ ვინმე შეიძლება ბევრსაც არ ახსოვს ეს ფაქტი, მაგრამ მეორეს მხრივ კარგია რომ რეაგირების გარეშე არ დავტოვეთ. მათ იცით რა უნდათ, რომ ამ ფაქტთან დაკავშირებით რაღაცა ფიზიოლოგიური აფექტის მდგომარეობაში აღმოჩნდეს საზოგადოების ნაწილი, მიუვარდეს და ჩაქოლოს. აბა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის, მიდგომილი ღვთისმშობლის თვითმკვლელობის მკრეხელური აქტი, რომელიც გამოსახეს მათ ილიანში, ან გნებავთ საიდუმლო სერობის საკრალური დიდი ხუთშაბათის პროფანაცია. რას ისახავდა მიზნად? იმას ისახავდა მიზნად, რომ შემდგომში ათეულობით ადამიანი გაუშვეს ციხეში. რა არ იყო ასე? არ მოხდა ასეთი რაღაცა, ამას აკეთებდნენ სპეციალურად, რომ კატალიზატორებით შემდგომში დაეჩქარებინათ ის პროცესები, რომელიც იმ ლიდერების მიმართ გასატარებელი რეპრესიული ღონისძიებებისთვის იყო განსაზღვრული, რის გამოც ისინი შემდგომში აუცილებლად ციხეში უნდა მოხვედრილიყვნენ. რა დავით აკუბარდიასთან მისული ახალგაზრდები რომ 5-5 წლით გაუშვეს ციხეში, ეს ჩვენ თვალწინ არ მოხდა, მაშინ იმ პროვოცირების ფონზე არ მოხდა, როდესაც მათ ფაქტობრივად არაფერი არ ქონიათ დაშავებული, მაგრამ 5-5 წლით გაუშვა სისტემა ციხეში. ასეთი რამ გრძელდებოდა წლების განმავლობაში. ამას ერქვა სააკაშვილის ენაზე სოციალური და დემოკრატიული რეფორმების ლაბორატორია, სინგაპურიზაციის სუროგაცია საქართველოში. ამიტომ იყო 300,000 მსჯავრდებული, ყოველი მესამე მსჯავრდებული პირი და გამამართლებელი განაჩენები 0.10%-ი ქვეყანაში და წამების მეთოდები აბუ გრეიბსაც რომ არ დაესიზმრებოდა ისეთი რომ თვითონ სააკაშვილის სახალხო დამცველმა გიორგი ტუღუშმაც კი ვალდებულად ჩათვალა რა თავი რომ რაღაცა მაინც დაეტოვებინა ისტორიისთვის, სხვა ვერაფერი მოიფიქრა გარდა იმისა რომ ეთქვა რომ ეს არის სიკვდილის ექსპორტი, როდესაც ეპიკრიზებს გარდაცვლილებზე, ვითომც ცოცხლებზე წერდნენ, ასე იგი, პენიტენციური სისტემის სამავტყოფოდან გადაყვანის შემთხვევაში სამოქალაქო სამავტყოფოებში. მიცვალებულებთან აბავდნენ ადამიანებს და ისე აწამებდნენ, როგორც წარმოგიდგენიათ 48 საათი, 72 საათი ადამიანი პროზექტურაში მიცვალებულზე მიბმული, ის ამაზე დიდი, ასე ვთქვათ, ფანტაზიის მქონე წამების რაიმე აქტი გაგიგიათ, მე არ გამიგია მაგალითად. ვერც კი წარმოვიდგენ, როგორ შეიძლება ადამიანი დარჩეს ფსიქიკური ჯანმრთელობის, ასე ვთქვათ, ანუ ჯანმრთელად ამ ყველაფრის მერე. ასე ტეხავდნენ და ასე ლეწავდნენ და ასე ანგრევდნენ ადამიანებს წელში. ამას ინსტიტუციური ფორმა ჰქონდა, ამას თავისი დამკვეთი ყავდა, ამას ზედამხედველიც ყავდა თავისი.
ვინმე გაასამართლა, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ დონეზე დასავლეთში თავისი ადეპტები? არა. დღეს სააკაშვილის გამოყვანა ციხიდან არის ერთ-ერთი ულტიმატუმი არ დაგაუწყდეთ. დასავლეთი, რომელიც დღეს ხელისუფლებას ეუბნება, რომ არის არადემოკრატიული ხელისუფლება, არალეგიტიმური ხელისუფლება, რომელიც ზღუდავს, ლახავს ქვეყანაში ადამიანის უფლებებს, იმ დასავლეთმა აი სისტემა, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობთ, დემოკრატიულ სისტემად შევა, ხო? ამაშია საქმე. ეს არის დემოკრატიის ის თავისებურება, რომელიც ქართული დემოკრატიისთვის არის კატეგორიულად მიუღებელი. თუ ეს ესია, თუ ეს უბრალოდ ის რომ ეს ასია, ეს გამოჩნდა 26 ოქტომბერს. 26 ოქტომბერს, როდესაც 1,100,000 ადამიანმა ხარი დაუჭირა ახალ საქართველოს. ხარი დაუჭირა სუვერენიტეტის ახალ ხარისხს, თორემ მე ქართული ოცნების მიმართ საკმაოდ ესეთი კაცრი შეხედულების გახლა ვარ და არა ვარ მისი მხარდამჭერი ზოგადად. მაგრამ ქართული ოცნების მიერ კულტივირებული, სწორად კულტივირებული კანონების დაცვა ჩემს სამოქალაქო ვალდებულებად ჩავთვალე იმ მომენტში. ასე ჩათვალა ძალიან ბევრმა ადამიანმა. რაც არ გამიკეთებია წინა წლებში, ის გავაკეთე ეხლა, როდესაც ხარი პარტიას მისდამით ჩემი სიმპათიის გამო კი არ დაუჭირე იმ მონაპოვარის შესარჩუნებისთვის, რომელსაც გააჩნია გეოპოლიტიკური მნიშვნელობა და ხასიათი საქართველოს მომავალი განვითარების კონტექსტში. და ასე გააკეთა ძალიან ბევრმა ადამიანმა და ვინც ასე გააკეთა, ის ამას დაიცავს კიდეც. იმიტომ რომ ჩვენ ქართული ოცნების დეპუტატების დასაცავად კი არ გამოვალთ ქუჩაში, არამედ გამოვალთ იმ მონაპოვარის დასაცავად, რომელიც გაცილებით უფრო მაღალი კატეგორიის არის თავისი მნიშვნელობით, ვიდრე ერთი რიგითი დეპუტატის ფაქტობრივი, ასე ვთქვათ, არსებობა. მივა პროცესები იმ კონდიციამდე, რომ ამორჩეველს ქართული ოცნების ამორჩეველს, როგორც თქვენ ბრძანეთ, არა იმიტომ მის საქართველოს ოცნებას ხმარ, რომელიმე დეპუტატი გამხდარიყო საქართველოს პარლამენტის წევრი, არამედ იმ მონოპოლის გამო, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, გამოვა ამ ადამიანებს მოუწევთ ქუჩაში გამოსვლა და თავისი უფლებების დაცვა, როგორ ფიქრობთ თქვენ, მივა პროცესები ამ კონდიციამდე. დღეს რაც უცნაური აქციები ტარდება, ბებია და ბაბუების აქციები, იქ რაღაც ძალიან საინტერესო აქციებს ატარებენ. ეს დრამატურგია არის. კი, ეს არის მთელი დრამატურგია, რომელშიც მონაწილეობენ, ასე ვთქვათ, დასავლელი მათი პარტნიორები, რომლებიც კარნახობენ მთელ ამ სცენარულ პრინციპებს. შემთხვევითი არ იყო ნათქვამი მათ შორის. დანაშაულებრივადაც კი შეიძლება შეფასდეს, როდესაც მოუწოდებ ბავშვებს გაილაშქრონ საკუთარი მშობლების წინააღმდეგ. მოუწოდებ პედაგოგებს, რომ მცირეწლოვანი ბავშვები გამოიყვანონ აქციებზე. პრეზიდენტმა მოუწოდა. კი ბატონო, პრეზიდენტმა მოუწოდა, ვაშაძემ პირდაპირ განაცხადა გიორგი ვაშაძემ, რომ ნუ დაემორჩილებით თქვენს მშობლებს. ანუ ეს არის ერთგვარი მცდელობა, რომ სახელმწიფოს ფუნდამენტი და მისი მთავარი შემადგენელი ოჯახი, როგორც უჯრედი, რითაც შენდება სახელმწიფო, აფეთქონ. ანუ უჯრედულ დონეზე დაშალონ ქვეყანა, წარმოიდგინეთ. იმიტომ რომ როდესაც შენ ოჯახს აფეთქებ, როდესაც შენ ოჯახში თესავ უთანხმოებას იმის მაგივრად, რომ პირიქით თაობათა შორის სოლიდარობის გამოხატულების აქტი იყო შენი პოლიტიკური საქმიანობის ღვაწლი და შენ ამას პირიქით ეკცევი, ეს არის სატანიზმი ზუსტად. ეს არის სატანიზმი. ანუ წინააღმდეგობრივი მოქმედება ქვეყნის ბუნებრივი განვითარების პროცესის წინააღმდეგ. და ამას იცით თქვენ კითხვას რომ პასუხი გავცე, მოგვიწევს თუ არა ქუჩაში გამოსვლა. მე ვისურვებდი რომ ჩვენ ქუჩაში გამოვიდეთ უკვე როგორც მუზეუმი, საზოგადოება, რომელმაც ჩაიბარა მისი ძალოვანი სტრუქტურების მიერ განხორციელებული ლეგიტიმური პროცესების საბოლოო შედეგები. და მადლობა უნდა უთხრათ ამ ადამიანებს. ნამდვილად მადლობა უნდა უთხრათ ამ ადამიანებს დაუზოგავი შრომისთვის და ამავე დროს ძალიან რაციონალური მიდგომებისთვის, ძალიან ბევრ საკითხთან, რაც ძალიან ფაქის ჩარევას მოითხოვს. კი, მე ძალიან წუხوارი ნაცემი ახალგაზრდების გამო, ეს რა თქმა უნდა ძალიან მძიმე შესახედია, მაგრამ როდესაც მე იმასაც ვითვალისწინებ, რომ ათეულობით პოლიციელი სამწყობოში აღმოჩნდა, იმასაც ვითვალისწინებ 150-ზე მეტი პოლიციელი. დიახ, 150-ზე მეტი პოლიციელი სამწყობოში აღმოჩნდა, იმასაც ვითვალისწინებ თუ რა მეთოდებით უსწორდებოდა აი ამ 4 პოლიტიკური პარტიის საერთო დირიჟორობით და პრეზიდენტის ზედამხედველობით მომიტინგეთა მოწინავე რაზმი პოლიციელებს რა ძალიან ბევრი მძიმე კადრის შემსწრებად, ძალიან ბევრი მძიმე კადრის, როდესაც პირდაპირ დამიზნებით ხდება პოლიციელებზე ანგარიშწორება რა. მაგალითად ამერიკაში ამაზე პასუხი არის ძალიან მძიმე. იქცევენ ძაღლს, მოგდგებიან ქუჩაში და საჯაროდ ქცემენ და შემდგომში
გაძლევენ უკვე სისხლის სამართლის პასუხისგებაში. ეს ჩვენ ნახეთ ამერიკის შეერთებული შტატების არაერთ ყვითელჟილეტიანების აქცია. შეერთებული შტატები და საფრანგეთი აბსოლუტურად იდენტურად მოქმედებენ. სრული დაუნდობლობა, სრული ესეთი ზიზღი საზოგადოების იმ ნაწილის მიმართ, რომელიც რაღაცაში არ ეთანხმება და გამოხატავს თავის პროტესტს ძალიან რადიკალური მეთოდებით. ჩვენთან რა თქმა უნდა არის მკაცრი ხელის ესეთი მოქმედების კონკრეტული ფაქტები, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვისაც კანონმდებლობით არის გათვალისწინებული, ბევრი კომპონენტი არ იქნა გამოყენებული, არ და შეიძლება და მისი გამოყენებაც. მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე საზარელი კომპონენტი, რომელიც მსოფლიოს ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში არის დაშვებული და რასაც ძალიან ძიმია დაეთანხმო ადამიანურ დონეზე, ეს არის ნახევრად ლეტალური იარაღის გამოყენება. ნახევრად ლეტალური იარაღის გამოყენება, რომელმაც შეიძლება ადამიანის სიცოცხლის მოსპობაც კი გამოიწვიოს. ეს არის რეზინის ტყვიები, რომელსაც ვერ გააკონტროლებს, სად მოარტყავ ადამიანს და ჩვენ რეზინის ტყვიების გამოყენების არაერთი ფაქტი გვახსოვს 2009 წლის 5 ივნისს მაგალითად, როდესაც თბილისის პოლიციის სამმართველოსთან თავებით დაუხეთქეს, ესე იგი, ადამიანებს დამიზნებებით და ასე შემდეგ. ის რაც მოხდა 2019 წელს კი ბატონო. შედეგად გარდაიცვალა გია მაისაშვილი. კი ბატონო, რომელსაც განუვითარდა შემდგომში ათვისებიანი სიმსივნე და ეს მართლაც იწვევს გამოუსწორებელ შედეგებს ადამიანებში. ძალიან ბევრი ძალიან მძიმე ფაქტის წინაშე დგებოდით ჩვენ იგივე კობა დავითაშვილის გარდაცვალება, ეს არ არის პირდაპირი მიზეზი არაფრიდან წარმოშობილი ავადმყოფობისა. ეს არის ავადმყოფობა, რომელიც გამოწვეული იქნა მრავლობითი დაზიანებების კვალის წარუშლელი კვალის შედეგად. სადისტური ძალადობის. და კობა დავითაშვილი რომ დღეს გარდაცვლილია, ამაზე პასუხისმგებელი არის ვინმე? ვინმეს აქვს ამაზე სინანული, საერთოდ ვინმეს გამოუხატავს მათი მხრიდან სინანული? ეს ის კასტაა, იცით, რომელიც არასოდეს სინანულს არ გამოხატავს. გაგიგიათ სააკაშვილისგან რომ აი რამეში მაინც საკუთარი თავი დაედანაშაულებინა. იცით ესე ვინ იქცევა, ასე იქცევა ფსიქოპათი. ერთადერთი ასეთი ფსიქოლოგიური ადიქციის მატარებელი ადამიანი, რომელიც არასოდეს არ იტყვის, რომ ხოლმე დამნაშავე ვიყავ. მე ძალას გადავამეტე, მე ცუდად მოვიქეცი. ესე არ უნდა მოქცეულიყავი და ასე შემდეგ. ეს არის ფსიქოპათების კასტა, რომელიც მზად არის, რომ ორი გვამის პრინციპით ქვეყანას ხვალე გამოუტანოს განაჩენი. იმიტომ არის, რომ ვანო მერაბიშვილმა, რომელსაც უმძიმეს დანაშაულებებში მიუძღვის ბრალი, დღეს უკვე ამოიღო ხმა. და თქვენ გადმომიგზავნეთ კიდეც ის საინტერესო ვიდეო, სადაც ის უკვე მოძღვრავს თავის ასე ვთქვათ, ადეპტებს, რომ მზად უნდა იყვნენ, ესე იგი, ხელისუფლების ცვლილებისთვის. რატომ აკერმანი არ გაიცინებს მართლა? რა ხდება ამ ქვეყანაში და ვინმეს აქვს იმედი, რომ ჩვენ პოლიციის გვერდით არ დავდგებით და ჩვენი სპეციალური დანიშნულების რაზმის გვერდით არ დავდგებით და ერთ საზოგადოებად, ერთ მონოლითურ საზოგადოებად არ ვექცევით მიღწეულის შესანარჩუნებლად. რა თქმა უნდა, ნურავი ნუ იქნება ამ ილუზიის ტყვეობის ქვეშ. მათ შორის ნურც პრეზიდენტი. როგორ ფიქრობთ, დიმიტრი? მოდით დასავლეთის ჩართულობაზე მინდა გკითხოთ. სამწუხაროდ უნდა ვაღიაროთ ეს ფაქტი, რომ მიღებულია გადაწყვეტილება ბალტიის ქვეყნების მხრიდან და ლიტვა მიიღო ძალიან მძიმე გადაწყვეტილება, რომ დაასანქცირა ირაკლი კობახიძე, საქართველოს პრემიერ-მინისტრი და როგორც აღმოჩნდა, მისი მამაც, ბატონ გია კობახიძეც არის დასანქცირებული, რომელსაც რამდენადაც გავარკვი საერთოდ არ უყვარს ხოლმე მოგზაურობა, ის ძირითადად მოძრაობს საქართველოში. ზეწოლის ფორმები, რომელსაც იყენებენ საქართველოსთან მიმართებაში დასავლელი პარტნიორები, სანქციები, მოდის ეს სანქციები, თითქოს აი 15 ადამიანი არის დასანქცირებული, 20 ადამიანი არის ხელისუფლებიდან და სახელმწიფო არავინ არ არის ცნობილი გარდა ირაკლი კობახიძისა. როგორ ხსნით ამას თქვენ საქართველოს და დასავლეთის ურთიერთობას? თქვენ ურბანი ახსენეთ ერთგვარი შუამავალია საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის უკვე არის ინფორმაციაც საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, რომ არაოფიციალური კონტაქტი ამერიკის ახალ პრეზიდენტთან დონალდ ტრამპთან იყო და ეს კონტაქტები ურთიერთობების შესახებ გრძელდება. ტრამპი ვიცით, რომ უნგრეთი არის შუამავალი ქვეყანა, მაგრამ თქვენ როგორ ხსნით იმ ჩართულობას დასავლეთის მხრიდან, რომლებიც ღიად ლობირებენ საქართველოში სახელმწიფო გადატრიალებას? თქვენ დააკვირდეთ ალბათ, რომ რუსთაველზე
მათ შორის როთის ხელმძღვანელობით იყვნენ ჩამოსული აქ საგარეო კომიტეტის ხელმძღვანელები, ნახეთ გასულ კვირას ევროპარლამენტარების შემოვლა რუსთაველზე, მხარდაჭერა აქციის ორგანიზატორების მიმართ და მათ შორის სალომე ზურაბიშვილზე გამოხატული მხარდაჭერა. როგორ ფიქრობთ, დიმა, საფრანგეთის როლს მინდა გამოვყოთ? მაკრონი, რომელიც დაახლოებით 1 წლის წინ რომელმაც აჩვენა, რომ საერთოდ არ იცის გეოგრაფიაში ნული დაუწერა მაშინ მას ქართველმა ანალიტიკოსებმა, მან თქვა, რომ რომელ კონტინგენტზე იყო საქართველო არ იცოდა, მაგრამ დღეს ის გამოდის და საუბრობს, რომ საქართველოს ხელისუფლება, როგორც ჩანს იმეცადინა ალბათ გეოგრაფიაში, საქართველოს ხელისუფლება უარი თქვა შორდება ევროპულ კურსს და არ შეიძლება ასე გაგრძელება და ის ემუქრება საქართველოს და მხარს უჭერს, რა თქმა უნდა, ამ პროცესებს. როგორ ხსნით ახლა ამ ყველაფერს თქვენ? მართალი გითხრათ, მე ვფიქრობ, რომ მაკრონმა მაშინ თქვა სიმართლე, როდესაც განაცხადა, რომ ქვეყანა, რომელიც პირდაპირ არ ესაზღვრება ევროკავშირს, მას არ გააჩნია შანსი გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. მაგრამ დღეს სხვას ყვება. ხო, საქართველოსთან დაკავშირებით მან ისეთი რამ გააკეთა, ისეთი რამ განაცხადა, რაც დღეს გაკეთებულ მის განცხადებებს და სრულად გეთანხმებით ამ საკითხში. დიამეტრალურად ეწინააღმდეგება. ეს იმაზე მეტყველებს, რომ მაკრონი ამ შემთხვევაში ჩაერთო ამ პროცესში, როგორც თქვა ფაქტორი, რომელმაც უნდა გააძლიეროს პოლიტიკური ზეწოლა ქართულ ხელისუფლებაზე. ახლა რაც შეეხება თქვენ ჩამოთვალეთ აი კობახიძის მიმართ სანქციები და არა მხოლოდ კობახიძის მიმართ 20 უბრალოდ 17 ახალი სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირის მიმართ იქნა გამოყენებული რეკომენდაცია, რომელიც უნდა განიხილოს ორშაბათს ევროკავშირმა. და რასთან დაკავშირებითაც უნგრეთი პირდაპირ აცხადებს, რომ ის არ დაეთანხმება საქართველოს წინააღმდეგ სანქციებს, რაც ჩააგდებს, ჩემი აზრით, სასანქციო რეჟიმის მიღებას უმრავლესობით, ანუ კონსენსუსით უკაცრავად და რაც ალბათ ევროკავშირს აიძულებს, რომ გადადგას ნაბიჯი, რომელზეც დღეს გაკეთდა განცხადება, რომ უნდა შეიქმნას ერთგვარი კოალიცია ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებისა, რომლებიც გამოვლენ ინდივიდუალურ რეჟიმში სანქციის მოთხოვნით. ანუ ამას უკვე ევროკავშირის ერთიანი ინსტიტუცია კი არა, ხელმძღვანელობის ერთიანი ინსტიტუცია კი არა, როგორც არის ევროკომისია, არამედ კონკრეტული ქვეყნები, მაგალითად როგორც არის ბალტიის ქვეყნები, პოლონეთი, პირობითად საფრანგეთი, იტალია და ასე შემდეგ, დაუწესებენ ქართულ ხელისუფლებას კონკრეტულ სანქციებს. ხა რაც არ გკლავს, გვაძლიერებს. მე არ ამგონია, რომ ვინმეს ეშინოდეს სანქციები. სხვა შორის ეს შეიძლება საზოგადოებამ საერთოდ არ იცის და მე გავხდით პირველი, ვის წინააღმდეგაც გამოიყენეს სანქციები, გამიუქმეს ყველა ანგარიში, რომელიც ჩემს ორგანიზაციას, ასე ვთქვათ, ჩემი ორგანიზაციის სამეურნეო ანგარიშად იწოდებოდა და გამაფრთხილეს, რომ აღნიშნული კეთდება კომერციული ბანკების შესახებ 21 მუხლზე დაყრდნობით, რომელიც თურმე ბანკებს ეს სხვა შორის ძალიან საყურადღებო ინფორმაცია, რასაც ახლა ვიტყვი, კომერციულ ბანკებს ანიჭებს დისკრეციულ უფლებას ნებისმიერ დროს, ნებისმიერი მიზეზითა და მოტივით შეგიჩეროთ ტრანზაქციები, შეგიჩეროთ მომსახურების უფლება და მოგთხოვოთ გააუქმოთ ანგარიში. აი ესეთი დაუჯერებელი რამ წერია კანონში და მე რო წავიკითხე კანონში, მართლა ვნახე. ანუ ნებისმიერ ბანკს, ნებისმიერი პირის მიმართ ყოველგვარი დასაბუთების გარეშე შეუძლია შეაჩეროს ტრანზაქციები და გააუქმოს ანგარიში. რაც ჩემი აზრით ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას, პირის თავისუფალი განვითარების უფლებას და ჩემი აზრით უნდა იყოს რეაგირების საგანი. ამას თავი დავანებოთ. დღეს თავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, როდესაც მთელი მსოფლიო ფორმატირდება და მონოპოლარიზმი გადადის მრავალპოლარულ ახალ მსოფლიო მოწყობის პრინციპზე, რა თქმა უნდა, ეს ტექტონიკური ხასიათის ცვლილებები და ძვრები საქართველოს გვერდს ვერ აუვლის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ღირსებით უნდა მივიღოთ ყველა გამოწვევა აბსოლუტურად. არც ერთი სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირის მიმართ განხორციელებული სანქცია არ არის იმის ფასი, რაც ჩვენი ქვეყნის მომავალი სუვერენიტეტის ხარისხის ზრდასთან არის დაკავშირებული და აბსოლუტურად ვეთანხმები ამ შემთხვევაში ჩვენს მართველი ძალის პოლიტიკოსებს, წამყვან პოლიტიკოსებს, როდესაც აქცენტი კეთდება 2025 წლის 20 იანვრიდან განვითარებულ ახალ პოლიტიკურ პროცესებს, რომელშიც ტრამპი იტყვის თავის სიტყვას და ბატონი მაიკ ვენსი, ვიცე-პრემიერი, ღიად აკეთებს განცხადებას, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა თავი უნდა დაანებოს რევიზიონისტულ პოლიტიკას
და ბევრი სახელმწიფო იმსახურებს სუვერენიტეტს, იმსახურებს ჩაურევლობას ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან და რომ ისინი აპირებენ სწორედ ამ საგარეო პოლიტიკის გატარებას მთელი რიგი რეგიონების მიმართ და მისამართით და საქართველოს ამ შემთხვევაში როგორც უმნიშვნელოვანესი კავკასიის რეგიონის უმნიშვნელოვანესი ქვეყანა რომელსაც ყავს ძალიან ბევრი მხარდამჭერი როგორც რეგიონალური მასშტაბით ისე უფრო შორი მოთამაშეები ყავს ჩინეთი როგორც სტრატეგიული პარტნიორი რაც ძალიან მნიშვნელოვან პედესტალზე აყენებს საქართველოს ხვალინდელ დღეს როგორც მნიშვნელოვან აქტორს იგი გლობალურ დასავლეთთან სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობებისა გვაქვს გადაუწყვეტელი საკითხები რომელიც დღეს ახალი სუვერენიტეტის გამოცხადებასთან ერთად ძალიან რეალისტური ხდება თქვენ აფხაზეთიდან ხართ და თავად ალბათ არანაკლებ ინფორმირებული ხართ იმ საკითხთან დაკავშირებით თუ რაოდენ მძიმე ყოფაშია კვაზი სახელმწიფოებრივი წარმონაქმნად ცნობილი აფხაზეთი რომელსაც სხვა არაფერი აღარ დარჩენია თუ არა ის რომ თავადვე იფიქროს ნახოს საქართველოსთან მოსასვლელი გზები გარკვეული ფორმით რომ არ მოხდეს სრული ანიჰილაცია აი ამ ტერიტორიულ წარმონაქმნში არსებულ მოსახლეობასთან დაკავშირებით არ მოხდეს მათთვის ძალიან სერიოზული ჰუმანიტარული პრობლემების შექმნა და ის გეგმაზომიერი მიზანმიმართული სახალხო დიპლომატიის ფაქტორები, რომელსაც ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა და მეც პირადად ვემსახურებით და არ შეიძლება ვთქვათ, რომ ამის უგულებელყოფა, რომ 5-6 წლის განმავლობაში გატარებული და გაწეული სამუშაოების შედეგებია, მათ შორის სწორედ ის, რომ დღეს ჩვენ რაღაცა კონტური გვესახება უკვე მომავალი პროცესების არ მინდა უბრალოდ ამაზე მეტი ვისაუბრო ამ საკითხთან დაკავშირებით სასაუბრო ნამდვილად ძალიან ბევრია ამ მიმართულებით მაგრამ მოდით ნუ გავუსწრებთ მოვლენებს თორემ ამით უნებლიეთ არ დავაზიანოთ ძალიან სათუთი პროცესი რომელიც ახლა ჩვენ თვალწინ იქსოვება და რომლის წინააღმდეგაც არის ესე ვთქვათ დღეს დასავლეთის ის ძალები რომლებიც ამ საქართველოში ლობირებენ სახელმწიფო გადატრიალებას გამოჩნდება რომ მათ აფხაზეთის ტრაგედია და ცხინვალის ტრაგედია ჭირდებოდა სწორედ იმისთვის და სჭირდებათ დღესაც სჭირდებოდა და სჭირდებათ იმისთვის რომ ეს ჰუმანიტარული ტრაგედიები შემდგომში და პრობლემები გამოეყენებინათ საკუთარი ეფექტური ინსტრუმენტებისთვის იმ გეოსტრატეგიიდან გამომდინარე, რომელიც ზესახელმწიფოებს შორის დაპირისპირების პოლიგონად გულისხმობდა ჩვენს ქვეყანას და ასე იყო 92-ში სამწუხაროდ და ზეჰუმანიტარული მისია შეიძინა ამ პატარა ქვეყანამ ნამდვილად, იმიტომ რომ ამდენი სამოქალაქო დაპირისპირებები, ამდენი ტერიტორიული პრობლემები, ამდენი ტოლვილების მიღება არა მარტო აფხაზეთიდან 2 გზის ყავს ტოლვილები, სამაჩაბლოდან 3 გზის ყავს ტოლვილები სხვადასხვა მიზეზის გამო ჩეჩნეთიდან ტოლვილები ჩვენი მისაღები გახდნენ და ეკომიგრანტებზე არაფერს გეუბნებით შიდა პრობლემებიდან გამომდინარე რა მიუხედავად ამისა ეს ქვეყანა ფეხზე დგას მიუხედავად ამისა ეს ქვეყანა არ ჩამოქცეულა მიუხედავად ამისა რომ დღეს მსოფლიო კრიზისი სახეზია ფაქტიურად და მესამე მსოფლიო ომის გამშვების სტადია უკვე გავლილია. დიახ, და ზღვარზე ვართ უკვე რომ ფართო მასშტაბიანი რეგიონალური დაპირისპირებების მომსწრენი გავხდეთ. საქართველოს მაინც ახერხებს განვითარებისთვის ბრძოლას. შვიდობისა და სტაბილურობის ფონზე, რომლის დარღვევა ასე სწადიათ ჩვენს დაუძინებელ მეგობრებს. და ამას ისინი აკეთებენ იმ ადეპტების საშუალებით, რომელთა დაფინანსება წლების განმავლობაში ხორციელდებოდა და იზრდებოდა მათი რიცხვი, სოკოებით მრავლდებოდნენ. 2002 წელს ზურაჟვანიას დროს მახსოვს რომ NGO-თა რაოდენობა, ანუ არასამთავრობო ორგანიზაციების რაოდენობა იყო 3000 რეგისტრირებული 2024 წლის მდგომარეობით მათი რაოდენობა არის 25000 და 25000 NGO-ს დაფინანსება საზღვარგარეთიდან დაფინანსებული სახსრებით არის 400 მილიონი, ანუ 175 მილიონი დოლარი. და 175 მილიონ დოლარს რომ 4 მილიონიან ქვეყანაში დახარჯავ სასურველი პოლიტიკური ლანდშაფტის შესაქმნელად ვინმეს ეჭვი ეპარება რომ ის ამას თავისუფლად შესძლებს და როდესაც გამჭვირვალობის კანონი დაიდო მაგიდაზე უკვე და რომელმაც უკვე შეზღუდა ამ დაფინანსების მიზნობრიობის გამჭვირვალობის შემდგომი პროცესის გაგრძელება ეს უკვე მათ გამოხატეს როგორც სერიოზული ასე ვთქვათ დარტყმა მათ ექსკლუზიურ უფლებებზე საქართველოში აკეთონ ის რაც უნდა და ისეთი დოზით, რა დოზითაც მათ სურდათ. იმიტომ რომ ეს თანხები მათ შორის გარემოს დაცვითი
სხვა ჰუმანიტარული საკითხებთან დაკავშირებული არასამთავრობო ორგანიზაციებისა საბოლოო ჯამში თავს იყრიდა თურმე პოლიტიკურ პროცესში და ამას ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ და ვაკვირდებით. ამ მოვლენებმა განსაკუთრებით აჩვენა. 4 ცხენია შეგმული დღეს საბრძოლო ეტლშია რა. ახალი პარტია მაგალითად ახალი. აი ეს გვარამიას პარტია, ხო? ვითომ ახალი, თორე სინამდვილეში ნაცმოძრაობის ბედკრული ბედის გამზიარებლები არიან ყველანი სხვადასხვა დროს. კითხვა რო დავსვათ, საიდან დახარჯეს მათ ეს მილიონები, რომელიც ჰქონდათ? კანონი გრძალავს საგარეო დაფინანსებას. გარედან ვერავინ ვერ დაგაფინანსებს ღიად. შიგნით დეკლარირება არ გაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ გამოაჩინო და თქვა, რომ მილიონები ჰქონდა დაგროვილი. საიდან? მაშინ უნდა დაასაბუთო. ამ დროს გამოდის ზაზა ოქუაშვილი, ერთ-ერთი დამფუძნებელი მფლობელი, უფრო სწორედ, ტელეკომპანიისა, მთავარი და აცხადებს, რომ გვარამია და გაბუნია დაკავებული იყვნენ ფულის გათეთრებით ამ ტელეკომპანიით. ანუ ფაქტიურად ბრალდებას უყენებს საკუთარი პარტნიორი და ამხელს იმ უკანონო ქმედებაში, რომლის გამოვლენის მიზანიც არის სწორედ ახალი კანონი გამჭვირვალობის შესახებ. და აგერ ფაქტის წინაშე დავდექით, საიდან? მე გეტყვით საიდან მაგალითად. ერთი პატარა ფაქტობრივი გარემოება და მტკიცებულება. ტელეკომპანია ახალის ერთ-ერთი აქციონერი გახლავთ გიული ალასანია. ტელეკომპანია ახალი თუ მთავარი? უკაცრავად მთავარი, ხო. პარტია ახალი და ტელეკომპანია მთავარი. დამფინანსებელი გახლავთ გიული ალასანია. აქციონერი უკაცრავად, რომელიც ფლობს 3%-მდე აქციებს. თავისი უნივერსიტეტის ბაზით, ანუ უნივერსიტეტი საქართველოს ფლობს ამ ტელეკომპანიას. კითხვა ისმის, ახლა რაში ჭირდება საგანმანათლებლო დაწესებულებას იყოს აქციონერი მაუწყებლისა, რომელსაც გააჩნია უზარმაზარი ხარჯები და მომგებიანი თითქოს არც ერთი არ არის. ყველა წამგებიანია საბოლოო ჯამში იმდენად დიდი ფინანსები და სახსრები ჭირდება ტელევიზიის შენარჩუნებას. აი სწორედ იმისთვის ჭირდება, რომ საგანმანათლებლო გრანტები, რომლებსაც იღებს ქალბატონი გიული ალასანია, შემდგომში გადახაროს მედია პროექტებისთვის და ამ მედია პროექტების საფარველ ქერგვეშ მიიღოს თავისი პოლიტიკური მიზნების განსახორციელებლად ბატონმა ნიკა გვარამიამ ეს შემოსავლები, რომლებიც მარტო ხელფასის სახით თურმე აღმოჩნდა, რომ არის 88,500 ლარი თვეში და რასთან დაკავშირებითაც ზაზა ოქუაშვილმა გააკეთა განცხადება. ესე იგი, წარმოიდგინეთ, ეს ის ფაქტია, რომელსაც თვითონ ესე იგი კონკრეტული სუბიექტი ვერ მალავს. იმდენად ღიად ჩანს ეს უკანონოებები. და ეს რომ მასშტაბურად წარმოვიდგინოთ, ახლა 23 ტონა პიროტექნიკას რო იყიდი რუსულში, ჩინეთში, ერთ ტრაილერს. თქვენ მკითხეთ, ხო, რომ აი აკონტროლებდა თუ არა ჩვენი სპეცსამსახური ამას თანადროულად და დროულად, ხო? მე არ ვიცი ამას როგორ აკონტროლებდნენ, მაგრამ ფაქტია, რომ წლების განმავლობაში შემოდიოდა ეს პიროტექნიკა და ამას სადღაც ასაწყობებდნენ. ამაზე არ ვფიქრობთ, დიმიტრი, რომ უნდა დაიწყოს გამოძიება რა კუთხით. ახლა მე გულისხმობ გამოძიება მიმდინარეობს, მაგრამ ნახეთ, ჯერ ლიდერებთან მიმართებაში კითხვის ნიშნები არ ჩანს. ყოველ შემთხვევაში შესაძლოა ნახოთ ჩვენიც, მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ, გამოძიება უნდა მივიდეს თუ არა ლიდერებამდე, ორგანიზატორები ვინც არიან და ვინც ერთადერთი შემთხვევა ვიცით გიორგი ვაშაძის, რომელიც ღიად მოუწოდებს კიდევაც აჯანყებისკენ, მან არ ჩაიბარა ეს უწყისი კრიმინალური პოლიციის მხრიდან და ამბობს, რომ სასამართლოში მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით მისცემს ჩვენებას. თუმცა ჯერჯერობით არც სასამართლოში არ გამოცხადებულა. ფიქრობთ თუ არა იმ დიმიტრი თქვენ გარდა იმისა რომ ხართ პარლამენტის ყოფილი წევრი და პოლიტიკოსი, თქვენ პროფესიით ხართ იურისტი. ძალიან კარგად იცით სისხლის სამართალი რას ამბობს ამ შემთხვევაში. კლასიკური გაგებით ეს იყო და არის ჯერ კიდევ სახელმწიფო გადატრიალება. მოწოდებები გიორგი ვაშაძის, მამუკა ხაზარაძის, ზურაბ ჯაფარიძის და ასე შემდეგ, ხა სახელდროებაზე ვიტყოდი რადიკალური ოპოზიცია, ხო, ყველა ერთია ესენი. ღიად ამბობენ, რომ დიახ, ამ ხალხს აქვს აჯანყების უფლება, მათ შორის მედიაც კი ამბობს ამის შესახებ. ამაზე უნდა დაიწყოს თუ არა გამოძიება და კონკრეტული ადამიანები, კონკრეტული პოლიტიკური ლიდერები უნდა მიეცეს თუ არა სისხლის სამართლის პასუხისგებაში. ძალიან ბევრი ადამიანი დღეს საუბრობს ამაზე, რომ რატომ არ არიან ეს ადამიანები დასჯილები, რას ელოდება ხელისუფლება და რატომ აგვიანებს ამ რეაგირებას. ხომ არ იქნება გვიან შემდეგ რეაგირება? კარგი შეკითხვაა, მადლობა ამ შეკითხვისთვის. პირდაპირ გაგცემთ პასუხს ამ კითხვაზე, რომ სისხლის სამართალ წარმოება დაწყებულია ამ საქმეზე. 315 მოხლიათ ვაუცდები. დაწყებულია, დიახ.
და გამომდინარე იქიდან, რომ სანამ ინდივიდუალური დევნა სისხლის სამართლებრივი არ დაიწყება კონკრეტული სუბიექტის მიმართ, ასეთი ტიპის საქმის წარმოებას არ გააჩნია ხანდაზმულობის ვადა. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ სპეციალური სამსახურების მიერ გადაღებული ოპერატიული მასალა, რომელიც არის სასამართლოს მიერ გაცემული შესაბამისი ნებართვით მოპოვებული, ვიხილეთ უკვე 2 წლის წინ გნებავთ, წელიწადნახევრის წინ გნებავთ კიდევ 1 წლის წინ. ხო, როდესაც იგივე სერბული ოტპორის მიერ წარმოებული ლექციები მოვისმინეთ მათი მეთოდები, მათი მიდგომები, თუ როგორ ასწავლიდნენ და ამეცადინებდნენ იგივე ფრანკლინის კლუბის ბავშვებს, ხო? სწორედ იმ მეთოდოლოგიაში, რომელიც პრაქტიკულად იქნა გამოყენებული ამ აქციებზე. ესე იგი, ნახეთ, მიზეშედეგობრივი კავშირი. ბოლომდე არც არის თუ არ ვცდები, ხო? მიზეშედეგობრივი კავშირი. ანუ ჩვენ ამეთი რას ვხედავთ, რომ ეს ყველაფერი კონტროლზეა, ტოტალურ კონტროლზეა აღვანილი, საქმე დაწყებულია, დევნა ჯერჯერობით არ არის განხორციელებული კონკრეტულ პირთა მიმართ, მაგრამ მზადდება საფუძვლიანი სამხილები იმისთვის, რომ უკვე მიეცნენ არა რიგითი პირები, რომლებიც იქ გატრენინგების შედეგად გაკეთებულ ნაბიჯებს დგავენ, არამედ ის ორგანიზატორები, რომლებიც ცალკე მეთოდიკას იყენებდნენ იმისთვის, რომ ემართათ ეს პროცესები და ამავე დროს აეღოთ მათზე პოლიტიკური პასუხისმგებლობა. რა თქმა უნდა, მაქვს, იმიტომ რომ აქ მარტო სისხლის სამართლის კოდექსთან დაკავშირებით არ არის საუბარი, აქ არის საუბარი სხვა კანონმდებლობაზეც, როგორც არის შეკრებებისა და მანიფესტაციების კანონი, სადაც ძალიან მკაფიოდ ჩანს პასუხისმგებელი პირის რგოლთა მიმართ სახელმწიფოს დამოკიდებულება მაშინ, როდესაც შეკრება, მიტინგი, მანიფესტაცია ცდება კონსტიტუციურ წესრიგს, იღებს შეუქცევადად ანტისახელმწიფოებრივ ხასიათს და ცდება ადმინისტრაციული დასჯადობის ზღვარს, ხდება რა სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული კონკრეტული დანაშაულის დისპოზიციური მოცემულობა. აი აქამდე მივდივართ. ანუ ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ყველაფერი იქსოვება სამართლის ყველა იმ პრინციპის დაცვით, რომლის ფინალი ჯერ არ დამდგარა. მე ვფიქრობ, რომ 29 დეკემბერი და თქვენ სწორად დასვით შეკითხვა დასაწყისში 29 დეკემბერი იქნება ის კულმინაციური წერტილი, რომლის იქეთ უკვე ჩვენ ნახავთ თავდაღმართს, ანუ ეს იყო აღმართი, ეხლა დაიწყება თავდაღმართი და თავდაღმართს მოყვება ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, სიურპრიზი, საინტერესო მოვლენა ჩემი აზრით, რომელიც იმეც ვიტოვებ, რომ იქნება ქართული საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე. ირაკლი კობახიძის განცხადებაზე მინდა გკითხოთ, ოპოზიციის ლიდერები ოფისებში არიან შემალულები, გაკოტრებულია რადიკალური ოპოზიცია, მათ წააგეს არჩევნები, ქუჩა წააგეს, რა თქმა უნდა, საუბრობს და ვერ ბედავენ ქუჩაში გამოსვლას. ის ფაქტი, რომ დღეს პროცესები, ეს აქციები, რასაც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ 1 საათის განმავლობაში, მაინც ლიდერები არ ჩანან, ლიდერები გამოკვეთილი არ არიან. ეს ოპოზიციის წარმომადგენლები პრინციპში შოურიდან აკვირდებიან ამ ვითარებას, მაგრამ თითქოს ცდილობს სალომე ზურაბიშვილი იყოს ერთგვარად ლიდერად წარმოჩენილი. როგორ ხსნით ამას თემა თქვენ, რომ ოპოზიციის ლიდერები მხარს უჭერენ, ეხმარებიან ფინანსურად, იდეოლოგიურად, მაგრამ იქ არ არიან. მამას აქ ერთ-ერთი მარტივი ახსნა. მათ არ გააჩნიათ რეალური პოლიტიკური წონა, რომელიც როგორც ავტორიტეტს გჭირდება იმისთვის, რომ მიზიდულობის ცენტრი, კი, ბუნებრივი მიზიდულობის ცენტრი შექმნა შენს გარშემო. სამაგერ ჩვენ ძალიან ბევრი ვნახეთ ისეთი ეპიზოდი, როდესაც ამ ეგრეთ წოდებულ ლიდერებს თავად ის ახალგაზრდობა პასუხობს ძალიან უკმეხი სიტყვებით და ძალიან უცენზურო სიტყვებით გინების ჩათვლით. გვახსოვს ჩვენ გამოგდებული მიტინგიდან გიორგი ვაშაძე, რომელიც მე გაკადნიერდა და რაც გარკვეულ პროცესებზე აიღო პასუხისმგებლობა, მაგრამ ისინი ამ პასუხისმგებლობას არ იღებენ. ისევე არ იღებს პრეზიდენტი ბოლომდე ამ პასუხისმგებლობას, იმიტომ რომ ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ ცალკე აღებული პიროვნების სალომე ზურაბიშვილის პოლიტიკური წონა საერთოდ მხედველობაში მისაღები არ არის. აქ ჩასაჭიდი, ხელჩასაჭიდი ფაქტობრივი გარემოება არის ის ინსტიტუტი, რომელიც ჭირდებათ, რომ გამოიყენონ დანარჩენი ინსტიტუტების მიმართ კონკრეტული დესტრუქციული მოქმედებების შესანიღბად და გასამართლებლად. რომ აი, ერთადერთი ლეგიტიმური ინსტიტუტი არის საპრეზიდენტო ინსტიტუტი და მთელი ხალხი ჩამოკიდებულია ამ ინსტიტუტზე. და შესაბამისად, აი თქვენ რომ
დასვით კითხვა ამ ლიდერებთან დაკავშირებით თქვენ მე ვერ დამისახელებთ ერთ მათგანს მაინც რომელსაც გააჩნდეს მორალური სახე ქართულ საზოგადოებაში. არ არსებობს ესეთი რამ, იმიტომ რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა არის ის ძირითადი ბუდე მათი, საიდანაც ისინი დაფრთიანდნენ და საიდანაც მათ შეიძინეს შემდგომი პოლიტიკური წონა, ისევ და ისევ იმისთვის რომ ხარდაჭერილი ყოფილიყვნენ მათი ძირითადი დამფინანსებლების მხრიდან, მაგალითად ზურაბ გირჩი ჯაფარიძე, რომელმაც თავი არა მარტო სამარცხვინო აქტით დაგვამახსოვრა კონფლიქტის ზონაში, არამედ იმითაც დაგვამახსოვრა, რომ ყველაზე მძიმე წუთებში, როდესაც ხალხს მართლა ცოცხლად ატყავებდნენ ციხეებში, გახდა იმ ორგანიზაციის აღმასრულებელი მდივანი, რომელმაც ასე ვთქვათ, აი ამ მსგავსობაზე და არადამიანურ ქმედებებზე, რომელსაც უნდა აეღო პასუხისმგებლობა და მისი პასუხისმგებლობა გამოიხატა ცინიკურ განცხადებაში. რა მოხდაო მე ვიცოდიო რომ ადამიანებს აწამებდნენ. აი დაუჯილობის სინდრომი საიდან იღებს საფუძველს და სათავეს. ეს რომ განვითარებულ დემოკრატიაში ვინმეს ეთქვა. იმ პირობებში, როდესაც აღმოჩნდებოდა რომ ციხეებში მიდის მასობრივი წამება ადამიანებისა და პოლიტიკური პასუხისმგებელი პირი ამაზე ამბობს რომ დიახ მე რა მოხდა რომ მე ვიცოდი რომ ეს ასე იყო. მას ეკნებოდა რაიმე ტიპის მომავალი პოლიტიკური კარიერული ზრდის საკითხთან დაკავშირებით. აი ეს კითხვა უნდა დაუსვათ რასა იურკნევიჩ ჩიანეს და იმ ევროპარლამენტარებს, რომლებიც აქ ჩამოდიან ფაქტიურად ულტიმატუმის გასაცხადებლად. არ გინდათ ჩვენი ულტიმატუმის საკითხების მიმართ დამაკმაყოფილებელი პასუხების გაცემა, მიიღებთ რევოლუციას. და გვისრულებენ თავიანთ ჭკუაში, მაგრამ ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში განწირული. ეს ჩანს რომ განწირულია. გადაცემა პრინციპში ჩვენ გადავაჭარბეთ საერთო დროს მოკლედ მინდა დიმიტრი თუ შეიძლება მიპასუხოთ კითხვაზე დასრულდება თუ არა აი ამ მოვლენებმა აჩვენათ თუ არა აუცილებლობა იმისა რომ დასრულდეს კოჰაბიტაცია პრინციპში ამაზე ისაუბრა კიდევაც ირაკლი კობახიძემ მაგრამ მე თქვენი მოლოდინი როგორია და აქვე მინდა თუ შეიძლება ხელისუფლების გადაწყვეტილებაზე ლუეტუესა და ესტონეთის ხელისუფლების აი ამ მოდით არამეგობრულ ნაბიჯზე რომელიც საქართველოსთან მიმართებაში იქა გადადგმული ხელისუფლებამ თქვა რომ მას შეუძლია უფრო მკაცრი იყოს გადაწყვეტილებებში მაგრამ ამას არ გააკეთებს აი ესეთი პოლიტიკით ლავირებით რამდენად სწორი არის კარგი შეკითხვაა გამომდინარე იქიდან რომ თუ შევხედავთ ბალტიის პირეთის ქვეყნების დამოუკიდებლად მიიღეს ეს გადაწყვეტილება ფიქრობთ? არა, ეს არის სწორედ ის ვალდებულება, რომელსაც დასავლეთის ქვეყნებს იმ შემთხვევაშიც კი აღასრულებენ, თუ კი მათ ძალიან უჭირთ ამისი აღსრულება, იმიტომ რომ ხა ლიტვა წარმოიდგინეთ, არის სახელმწიფო, რომელმაც თავისი ახალგაზრდობის დემოგრაფიული ფონდის 1/3 უკვე გაანიავა. რეალურად ამ ქვეყანას ძალიან უჭირს და მისი სახელმწიფოებრიობის, ეროვნული სახელმწიფოებრიობის საკითხიც კი შეიძლება ხვალდაზეկ დადგეს სერიოზული კითხვის ნიშნის ქვეშ. ბალტიისპირეთში ევროკავშირის პოლიტიკამ ეს ქვეყნები მიიყვანა ძალიან სერიოზულ კრახამდე, მიუხედავად იმისა, რომ მოლოდინი დასაწყისში იყო ძალიან მაღალი, საბოლოო ჯამში ისინი აღმოჩნდნენ მსახური პერიფერია ძირითადი მეტროპოლიისა, რომელიც წარმოადგენს ძირითად ბირთვს ევროკავშირის. და ასეთ დამოკიდებულება ევროკავშირში არ ახალია, ეს ძალიან კარგად ცნობილი გარემოება. პოსტსაბჭოური სივრცის ეს სამი სახელმწიფო რიგრიგობით და მონაცვლეობით გამოიყენება სადამსჯელო აქციის თუ აქტის გამჟღავნებისა და გაცხადებისთვის ისეთი ურჩი და დაუმორჩილებელი ქვეყნის მიმართ, როგორიც არის საქართველო. მაგრამ ჩვენ ეს უნდა მივიღოთ როგორც კოღოს ნაკბენი, შეიძლება პირდაპირ ასე ითქვას, ჩვენ არავითარ ყურადღებას არ უნდა ვაქცევდეთ ამას, ჩვენი გზა არის სწორი, გზას ყავს თავისი მხარდამჭერები, მათ შორის იმავე ევროპაში და ბატონი ორბანის და მისი ადმინისტრაციისა და მთავრობის არაერთ წევრთა მათ შორის ევროკავშირის მხარდამჭერი განცხადებები ამისი პირდაპირი მანიშნებელია, თუ არა მოვა ტრამპის ხელისუფლებაში გახდება უკვე კანონიერი პრეზიდენტი 20 იანვრიდან და ჩვენ ვნახავთ მისი მხრიდანაც თუ რა შეფასება ექნება საქართველოს მიერ აღებულ გზას. წინსწრებით ჩვენ უკვე ნახეთ მისი პოტენციური ადმინისტრაციის წევრთა დამოკიდებულება საქართველოსთან მიმართებით, რომლებიც ღიად აცხადებენ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ოფიციალური პოლიტიკა საქართველოსთან მიმართებით იყო მცდარი, რომ ამერიკის ახალი ადმინისტრაცია ყველა ღონეს იხმარს იმისთვის,
რომ აღადგინოს ჩვეული და ტრადიციული ურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის. თუმცა ეს ჩვეული მათთვის შეიძლება იყოს ჩვეული, მაგრამ ჩვენთვის ყოველთვის უჩვეულო იყო, მინდა გითხრათ. ამერიკის შეერთებული შტატები იყო ქვეყანა, რომელმაც აიღო სტრატეგიული ვალდებულებები პარტნიორობასთან დაკავშირებით და ერთი პირდაპირ ინვესტიცია არ გაუკეთებია საქართველოში დღემდე. ერთი პირდაპირ ინვესტიცია არ არის განხორციელებული. ხოლო დეგნანმა რომ დაგვამადლა 6 მილიარდი, ის 6 მილიარდი ემსახურებოდა 10 წლეულების განმავლობაში საკუთარი ელიტების ზრდას, მათ შენარჩუნებას და მათი მხრიდან განხორციელებულ კონტროლს საქართველოს მონურ მორჩილებაზე. აი ამას დაესმება წერტილი. კი ბატონო, ჩვენ ამას კი ერთად დავაკვირდებით, დიმიტრი, როგორ განვითარდება პროცესები და რა თქმა უნდა, როგორ დასრულდება ის მოვლენები, რომელიც ეხა რუსთაველზე. ვიტყვი, მე ნამდვილად შორს ვარ იმ აზრის, რომ თუნდაც ის ბებიების და ბაბუების აქცია, ხვალ თუ არ ვწდები მშობლების აქცია უკვე იყო. უკვე ვეღარ ვეწევი ამ ესე ვთქვათ პერფორმანს, რომელიც იდგმება თბილისის ქუჩებში, შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ეს ხდება სპონტანურად ეს გადაწყვეტილება და ეს მართლაც როგორც თქვენ ბრძანეთ, ამას არ ყავს ერთი რეჟისორი. მართალია ეს ამ შემთხვევაში ალბათ არ არის ქალბატონი კეთი დოლიძე, ან ირმა სოხაძე, რომლებიც აპროტესტებენ ამ რეჟიმს, რომელსაც თავად უწოდებენ ქართული ოცნების ხელისუფლებას, ესეც სამწუხარო ფაქტია სხვათა შორის. ნებისყოფა ყველას არ ყოფნის, რომ პრინციპულობა შეინარჩუნოს. კი ბატონო, სამწუხაროდ. პრინციპების ერთგულება არის უმთავრესი, რითაც პოლიტიკოსი უნდა ხასიათდებოდეს და არ უნდა იცვლიდეს თავის გემოვნებას მარცხნივ მარჯვნივ. არა მარტო პოლიტიკოსი სხვათა შორის. ამ შემთხვევაში პოლიტიკოსი როგორც ვალდებული პასუხისმგებელი პირი ქვეყნის განვითარებაზე. რა თქმა უნდა, ეს სხვათა შორის ბევრმა დასვა კითხვა. ღებულობენ თუ არა, მათ თქვეს თუ არა უარი იმ სარგებელზე, რომელსაც საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები, ანუ ეს ეგრეთ წოდებული ელიტა ღებულობს ბიძინა ივანიშვილისგან, საუბარი არის ქართულ ფონდიდან მიიღებულ დაფინანსებაზე, რომელსაც ყოველდღიურად ღებულობენ ეს ადამიანები. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი ეთერისთვის. საინტერესო პირიქით, მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ერთად დავაკვირდეთ ამ პროცესებს და იმედია მშვიდობით დასრულდება ყველაფერი და მშვიდობით და გამარჯვებით ვიზეიმებთ საქართველოში ქრისტე შობას. ასეც იქნება. აწდა მარადის და უგუნითი უგუნის. რა თქმა უნდა, მაქვს ამის მოლოდინი, რომ ყველაფერი მშვიდად იქნება. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო საქართველოს პარლამენტის ყოფილი წევრი პოლიტიკოსი და უფლებადამცველი დიმიტრი ლორთქიფანიძე. მან ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე ისაუბრა და აქვს მოლოდინი იმისა, რომ კონკრეტული ადამიანები, რომლებიც ლობირებენ სახელმწიფო გადატრიალებას და ლიდერები, ამ შემთხვევაში საუბარია ოპოზიციის ლიდერებზე, მათ წინააღმდეგ გააწყებული გამოძიება მივა და სულამ და ისინი აგებენ პასუხს კანონის სრული სიმკაცრით იმ დანაშაულისთვის, რასაც ქვია სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა საქართველოში. მე მაყურებელს კი ვთხოვ, რომ გამოიწერეთ ჩვენი არხი, გაიზიარეთ თქვენი მხარდაჭერა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით და რაც მთავარია მშვიდობიან ღამეს გისურვებთ ნახვამდის.